მოგესალმებით ძირთას ტელემაყურებლებო, ჩვენი მორიგი სპორტული მიმოხილვა და მორიგი სპორტული ток-შოუ კახაბას იდეასთან და ჯამლეთ ხუხაშვილთან ერთად. როგორც იცით, ჩვენ ყოველთვის გვყავს საპატიო სტუმრები, გვყავს პოპულარული სტუმრები. მე მგონი სოფლის ჩემპიონზე ნაკლები არავინ არ ყავს. მართალია, ბესო თედიაშვილი სოფლის ჩემპიონი არ არის, მაგრამ მის ოჯახში ისეთი პიროვნებაა, რომ მე მგონი ერთ 10 ოჯახს თუ არა 100 ოჯახს ეყოფა მისი მსოფლიო ჩემპიონება. რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ ლევან თედიაშვილზე ვსაუბრობ. დიახ, ლევან თედიაშვილს უნდა მივულოცოთ გამოჯამრთელება, მივულოცოთ ამასინდელი იუბილე და სამწუხარო ინფორმაცია ის, რომ გარდაიცვალა ლევან თედიაშვილის აღმზრდელი მწვრთნელი ვახტანგ ბალავაძე, ჭიდაობის პროფესორი და არა მარტო ჭიდაობის პროფესორი, საერთოდ ესეთი ინტელექტუალი და ესეთი ინტელიგენტი ადამიანი მე ცხოვრებაში არ მინახია სპორტსმენთა შორის. ვახტანგ ბალავაძე, რომელიც ჯერ ერთი ჩემი კოლეგის თამარ ბალავაძის მამა, მაგრამ ჩემი მეგობარი, ჩვენ წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში, 1975 წლიდან მოყოლებული ვიყავით ერთად და მე მამციფრევდა მისი ღრმა ცოდნა ყველაფერს, აი გლობალურად ყველაფერი იცოდა და თან დაფადებიდან პედაგოგი იყო. მას ჭიდაობის პროფესორი შეარქვეს ჯერ კიდევ 50-იან წლებში, როცა ოლიმპიურ თამაშებზე იყო და მსოფლიო ჩემპიონი გახდა. მაგრამ ის იყო ცხოვრების პროფესორი, ის იყო აი დიდი პედაგოგი და რა თქმა უნდა არავის არასდროს არ დაგვავიწყდება. ვახტანგ ბალავაძე გარდაიცვალა, ყველას უთხრათ ახლა, რომ ჩვენი გადაცემა იწერება, რომ დღეს არის 27 ივლისი, ეს ერთი კვირის განმავლობაში მეორდება დღეში სამჯერ და რომ არ შეეშალოთ, რომ დღეს არის 27 ივლისი და ვახტანგ ბალავაძის გარდაცვალება მოხდა გუშინ 26 ივლისში, გუშინ წინ 25 ივლისს, ორი დღე ბანაშვილი და გამოსვენება იქნება ხვალ სახლიდან რამიშვილის ორი ნომერი. ვახტანგ ბალავაძის სახელი რომ ყოველთვის დარჩება უკვდავი იქნება თელს მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, ამაში ეჭვი არავის არ გვეპარება. კიდევ ამბობ, არა მარტო იმიტომ, რომ ის იყო ჭიდაობის პროფესორი, ის იყო ცხოვრების პროფესორი, ის იყო დიდი დამრიგებელი, ის იყო დიდი პედაგოგობაზე უკვე ვისაუბრე, დიდი მწრთნელი. მარტო ლევან თედიაშვილი ეყოფა მთელ მსოფლიოში ადამიანს, სატრაბახოთ, რომ გაზარდა მსოფლიოს ნომერი პირველი ვარსკვლავი. ლევან თედიაშვილი, ეს ადამიანი, რომელიც თავისი ზედმეტი მოგრძალებით, აი არ იმჩნევს იმ ტიტულებს, რაც მას გააჩნია. ახლა მე შენ ძალიან კარგად იცი, რომ დიდი სიამოვნებით საუბრობ იმ ჩემს მეგობრებზე თუ უცნობ ხალხზე, ვისაც ტიტულები გააჩნია და ლევან თედიაშვილი ის პიროვნებაა, რომელზეც ისე როგორც ლერი ხაბედოვსა, ისე როგორც ბევრ სხვა ტიტულოვან ხალხზე, როგორც ახლა დავარღვიე მე ის ჩემი მამამასწერების ლოტე მაღარაძის დარიგება, რომ ჯამლეთ გვარები არ დაასახელო, თორემ ჩიხში მოემწყვდები. ისიც შევახსენოთ ტელემაყურებლებს, დღეს ჩვენ ვართ კოტე მახარაძის სტუდიაში, რეზო ჩხეიძის სტუდიაში. ორივე სურათს ხედავენ. ამ სურათს მიემატება კიდე გიო ხუციშვილის სურათი და ვინც არ უნდა გვითხრას, რომ თქვენ პოლიტბიუროს ხვარი მსგავსებითო, ჩვენ მაინც ამ ტრადიციას გავაგზავნებთ, რომ ეს სტუდია არის მართლაც სახელგანთქმული და მითუმეტესო ყოველდღე უყურებენ ამას. ისე რომ ვახტანგ ბალავაძეს ჩვენ განაზნაზაზე გავაცილებთ. ყველა გამოეთხოვება არა მარტო სპორტის მოყვარულები, არამედ ინტელიგენციის და ინტელექტუალური ოჯახის წარმომადგენლები და ყველა თაობის წარმომადგენლები, იმიტომ რომ განაცხადების წლების განმავლობაში ძალიან ძიმეთ იყო ვახტანგ ბალავაძე მე ჯანმრთელობის მსხვედველობაში, ლოგინად ჩავარდა და მიუხედავად ამისა მაინც მისი სიცოცხლე შეწყდა 92 წელს, სულ მალე გახდებოდა 92 წლის. ისტორია ამას შემოინახავს. გუშინ მე და თამრიგო ბალავაძე ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ აი მარტო ასეა თუ ისე მაინც 92 წელს მიაღწია. მიუხედავად იმისა, რომ არ ქონდა აქტიური შეხვედრები და აი ამას გაურბოდა, იმიტომ რომ არ უნდა რომ ხალხს ენახა, მსოფლიოში ნომერი პირველი ვარსკვლავი მოჭიდავე ენახა ლოგინში და სარეცა სასი მიჯაჭული. მოკლედ, ვახტანგ ბალავაძის ხსოვნას, რა თქმა უნდა, ჩვენ უძღვნით და აქვე გვერდში მიზის ჰენი კუპრაშვილი, რომელიც გინეს წიგნის მრავალგზის კანდიდატი და წევრია და არის იმ მოძრაობის გამგრძელებელი, რომელიც ამოიწყო ჩვენთან 1993 წელს ჯუმბერ ლეჯავა. მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ ჯუმბერ ლეჯავასთან ერთად ვიყავი გვანჯიმანიასთან და საორგანიზაციო კომიტეტის სხვა წევრებთან ერთად ფილარმონიის ქვეშ იყო მეცნიერთა ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბი და სწორედ იქიდან დაიწყო მისი მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო და ჩვენ დაურეკეთ ჟიური შარტავა, ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, ეს
ის პერიოდია, ძალიან რთული პერიოდი ჩემობესო, რომელიც შენ განსაკუთრებით ძალიან ცუდად და შენთან ერთად ყველა ჩვენთანაც გვახსოვს, იმიტომ რომ შენი ოჯახის წევრი, შენი ძმა ვახტანგი შეეწირა აი ამ მდგომარეობას, ამ საომარ სიტუაციას, რომელიც გმირი იყო და თან შეეწირა თავის მამის თვალწინეს, რაღაც სასწაული მოხდა და ეს ის პერიოდია მანამდე. რამდენიმე თვით ადრე ჩვენ დავურეგეთ ჟიული შარდავას, თხოვეთ დახმარება, მოკლედ ყველაფერი გააკეთა ჟიულიმ, რაც კი მოასრო თავის სიცოცხლეში, რომ ჯუმბელ ლეჟავას მწვანე შუქი ქონა და ჯუმბელ ლეჟავა 79 წლის გახდებოდა, ჩვენ 80 წლის იუბილესთვის ვემზადებით, სხვადასხვაშორის მე და ნოდარ ბერიძემ, რომელიც არის მისგან ესტაფეტის მიმღები და მისი გზის გამგზელებელი, გენიალური გამგზელებელი, ველოსიპედით ესე იგი დაარტყა 50,000 კილომეტრი არის ახლა ევრაზიაში, სხვადასხვა ქვეყნების გარშემო და როგორც დაკვირდა, დაბრუნდა 26 მაისს, როცა საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავი იყო. ახლა აპირებს, რომ 1921 წელს დაბრუნდეს, მომავალ წელს წავიდეს და 1921 წელს დაბრუნდეს. არა და წონით არის ისეთი მძიმე, რომ მე უბრალოდ 2021-ში იმედია. 2021 მე რა 1921 და ხო, ნუ ისტორიაში წავედი, არაფერი ის 1921-ის გვახსოვს, ის უნდა გვახსოვს 1918 უფრო. კარგად გვახსოვს და დაბრუნდება ის 2021 წელს და რა თქმა უნდა ის არის მშვიდობის ელჩი, ის არის სპორტის ელჩი, მშვიდობის ელჩი, კეთილი ელჩი, ჯუმბერ ლეჟავას სახელის გამგზელებელი და მე მას მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ წონაზე თქვი, ამ წონის კაცი ველოსიპედზე რო ზის, ესე იგი მე ის ველოსიპედის მეწოდება, ხო? რამდენი ზოგი მანქანა ვერ გადის 50,000 კილომეტრი. რამდენი ველოსიპედი უნდა გამოიცვალოს და რამდენი გამოიცვალა ფეხსაცმელი, სპორტული ფეხსაცმელები ჩვენ ჯუმბელ ლეჟავას, ველოსიპედი და ასე შემდეგ. მოკლედ, ჯუმბელ ლეჟავას სახელი ისტორიულია, შევიდა უკვე ისტორიაში, რომელიც არის გინეს წიგნის მრავალგზის ავტორი და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ მას მუცლის ღრუში ნაწლავების ისეთი ანთება ჰქონდა, ისეთი გადაგვარება ჰქონდა, სიმსივნეზე უფრო მეტი ჰქონდა, არავის ეგონა, რომ ის გადარჩებოდა და მან აი ამ ვარჯიშები გადაირჩინა თავი. 35 წელი მიუმატა თავის. არათუ გადაირჩინა, არათუ ხო ეს იყო 44 წლისა იყო მაშინ. 46 წლის იყო და 46 წლის იყო. 46 წლის იყო, როცა ეს დავადება და ყველა თქვა ხელი აიღო, ყველა ექიმმა, ყველა დოსტაგანმა, როგორც საქართველოს, ასევე საქართველოს გარეთ, რომ ამ კაცისგან არაფერი არ გამოიზარდა. და თან მერე როგორ კაცო ადამიანი, რომელიც ესე იგი აზიდვებში, ხო? 14 გზის აზიდვებში, როგორც მენი, მოიარა ჯუნგლები, შედიოდა იქ სადაც ვეფხებს ეშინოდა ლომების. მე ვიხსენებ, რამდენ აზიდვას აკეთებდა, აღარ მახსოვს, რაღაც ესე იგი კაღარიჭი, როგორ იყო, არის იყო ერთ წუთში, იყო ერთ საათში და იყო რამდენიმე საათში, ესე იგი ერთი 14 გაუჩერებლი, შეუჩერებლი აზიდვები, ნუ ეს სასაული. თან მოსრიც რუსი ასეთი დაავადების პატრონი ადამიანია, ფენომენია. დაბადების დღესე ტექნიკურ უნივერსიტეტში მერა ბახობაძის თავკაცობით გაიხსნა ჯუმბელ ლეჟავას მუზეუმი. ვიცით, ეგ ჩვენ ჰქონდა სხვადასხვა სამების ეკლესიაში ახალგაზრდებში, ჩვენ ჰქონდა საღამო ნოდარ ბერიძის ინიციატივით, მოეწყვეს საღამო, ჩვენ გამოვედით სიტყვებით, მოვეფერეთ რა თქმა უნდა ჯუმბელ ლეჟავას და ჯუმბელ ლეჟავა ბედნიერია, რომ ყავს ნოდარ ბერიძე. მე უბრალოდ ეხლა თავს არ ვიქებ, მაგრამ ძალიან ბევრი მეუბნება, კოტე მახარაძე ბედნიერია, რომ შენერი მოწაფე ყავსო და მე ვარ ბედნიერი, მე ვარ მდიდარი, რომ მაქვს ოფიციალური სტატუსი კოტე მახარაძის მოწაფეების. აი ესეთივე ბედნიერია და მდიდარია ნოდარ ბერიძე, რომ ჯუმბელ ლეჟავას ოფიციალური აი მზის გამგზელებელი. მაგრამ გინესის კანდიდატი ხართ რეკორდსმენობის და ახლა თქვენი შეხება. არა, ის ნოდარ ბერიძეც გინესის რეკორდსმენია. მოკლედ მე მინდა რა თქმა უნდა აი ამ ორი ადამიანის სახით ჩვენ ყველა გავიხსენოთ, ყველა დიდებული პიროვნებები, რაც მათი ჩამოთვა ჩვენ ძალიან შორს საკმას, მაგრამ რადგან ეს ეხლა მოხდა, მაინც ვახტანგ ბალავაძეს განსაკუთრებით მოვეფეროთ რამდენიმე მხრივ. ჯერ ეგეთი ჩემი ოჯახის წევრივით ვიყავი მე მისთვის, მე მისი დარიგებები ძალიან კარგად მახსოვს, ერთობლივი რეპორტაჟები ძალიან კარგად მახსოვს მისი აი ოჯახის წევრების დამოკიდებულება
მასთან ეს იყო ზღაპრული, ისიც რომ ერთ-ერთი საუკეთესო კომენტატორი და მიმოხილველი თამრიკო ბალავაძე, თამარ ბალავაძე, რომელმაც ჩვენი ოლიმპიური თამაშები მართლაც ისტორიაში ჩაწერა თავისი გენიალური ფილმები და გენიალური ხმით და გენიალური გახმოვანებით ამის თამრიკო ბალავაძის მამა ასე თუ ისე და ყველაზე მთავარი ჩვენი ბესო თელიაშვილიც, რომელიც გოლფის ფედერაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტია, რომელიც ერთ-ერთი იშვიათი წარმომადგენელია, რომელმაც დაამთავრა კოლუმბიის უნივერსიტეტი და რა თქმა უნდა გაახარა ამით მამას და დედას და დედა რომელიც მართლაც გადაყვა თავის მეუღლის ჯანმრთელობას, ყველაფერს გადაყვა იმ გაგებით, რომ დღედაღამე აი ამაზე ოცნებობს. უნიჭიერესი ქალი, რომლის ნახელავი, რაც ვნახეთ, მე ჩვენ ვერ დავიჯერეთ. ოფთალმიჯი ადამიანი, რომელიც ხალხის მხედველობას, იგი ზრუნავს ხალხის მხედველობას და კურნავს, და ამ დროს არის დიდი ხელოვანი. ჩვენ ნახეთ მისი გამოფენა და ლევანის გახარებული სახე, ასევე ბესოს. მოკლედ, ბევრი ვისაუბრეთ, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ უფრო მეტი უნდა გვესაუბრა. ვახტანგ ბალავაძის შესახებ და ეს გადაცემა, ამ გადაცემის დასაწყისი მიეძღვნა სწორედ ჩვენს ვახტანგ ბალავაძის ჭიდაობის პროფესორს, რომლის ყველა ფინტია გადაღებული სანდრო კოტორაშვილს. მართალია 50-იან წლებში ზარგალიანი იყო მაშინ, მაგრამ მერე მიიღო მანაც ესტაფეტა ზარგალიანისგან და აი შეძლო ყველაფრის გადაღება. მოგლეთ, კახა, ძალიან ისე მომიწია ხო შესავლის გაკეთება, მაგრამ ამის გარეშე დღეს ჩვენ არ შეგვეძლო ამის დაწყება, ამის გარეშე, და ახლა მინდა შენთან გადმოვიდე ალავერც, ყველას უთხრა, რომ კახა ბასილია, მე ერთს ვიტყვი, სახებარზე მაქებარი რომ არ ხავდეს, უქებარი დარჩებაო, ბრძენი დედაჩემის ნათქვამია, რომელიც 98 წლის ასაკში გარდაიცვალა, ზოგი ამბობს, რომ არ გინდათ ნუმაგებ, მაგრამ მე ვამბობ, ხება, იმიტომ კი არ არის საჭირო, რომ დაუშვათ ვიღაცას გული მოუგო, ვისაც ეუნებ. მაგალით უნდა იყოს სხვა, რომ იცხოვროს ისე, რომ იყოს საგებარი, რომ არ იყოს საგინებელი და არ იყოს დაუშვათ რაღაც ცუდხასიათზე დამყენებელი მისიდან. როგორ იძახო და საგებარსა მაგებარი, რომ არ ხავდეს, უქებარი დარჩებაო. ისე რომ საგებარი როგორც იქნება, უნდა აკო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ამბობს, ბიძინა ივანიშვილზე ავიღო, მას დაახლოებით 20 წელია, რაც ყველას ეხმარება. ყველას ეხმარება, საქართველოს ხალხს, ორგანიზაციას, იმას, მისი ქველმოქმედება ყველასათვის ცნობილია და ყველას ეუნება, ყველას, რომ არ გაბედოთ ამის შესახებ ხმამაღალი საუბარი. ერთ-ერთ მე ვიყავი, რომ უთხარიო, ბიძინა, შენ მეტყვილე მეტყვი, იმიტომ რომ მე არ დაგიჯერებ და მე მაინც ვილაპარაკებ იმას, მას შემდეგ რაც ლაშა ტალახაძე გახდა სოფლიოში ნომერი პირველი ძალოსანი და სოფლიო ჩემპიონი, ხმამაღლა ვილაპარაკობ, რომ საჩხერეში იბადებიან ყველაზე ღონიერები და ყველაზე გონიერები. ამას მიუმატოთ კიდევ ჩვენი არაოლიმპიურ სახეობათა ფედერაციების ერთ-ერთი სახეობის ძლიერ მამაკაცთა ფედერაციის წარმომადგენელი ჭაბუკა ჭიღლაძე, რომელიც საჩხერელია, კოდი ჯანაშია სამწუხაროდ, საჩხერესთან ახლოს დაიბადა, მაგრამ იგი არ დაბადებულა და ისე რომ ძლიერი მამაკაცები საჩხერეში ძალიან ბევრი არიან. ახლა ლაშათვით მიულოცოთ, ქორწილი ქონდა, ვიყავი ქორწილზე, გამოვედი იმ სიტყვით, რასაც ის იმსახურებდა, გუშინ ველაპარაკი კიდეც, გენიალური ოჯახი შექმნა და ადამიანი, რომელსაც 10 წელი ვერავინ ვერ გაეკარება. ძალიან მაგარია და ხო აი ძალიან მაგარია და ყველა აკვირდება და ყველა ველოდებით მაგის ოლიმპიადას გავუსვით. ესე იგი ეს იქნება ხელშეუხებელი, ეს იქნება საქართველოს სახე ლაშა ტალახაძე და ერთი ხახა შენთან გადმოვედი, მაგრამ ესე გადმოვიტან ჩემთან სიტყვას, ეს იუმორი მინდა გავიხსენო. 99 წელს ვიყავით მე და ჩემი მეუღლე, ჩემი შვილს ჰქონდა რაღაც პრობლემა და ვიყავით მოსკოვში 6 თვე, ვცხოვრობდით სასტუმრო სპორტში, რომელიც სწორედ ოლიმპიურ თამაშებთან დაკავშირებით აშენდა. მე-20 სართულზე ჰქონდა აპარტამენტი და იქ იყო სავარძელი, რომელიც ტრიალებდა და ხოლმე მე რო არ შემეწყვიდა ჩემი სპორტული კომენტატორობა, ვინც კი მიდიოდა უცხოეთში საქართველოდან და არა მარტო საქართველოდან, საბჭოთა კავშირი იყო მაშინ, ჯერ დაშლის პირას იყო, მაგრამ ჯერ არ იყო დაშლის, ვინც კი მიდიოდა, ყველა შემოდიოდა ჩემთან, იმ სავარძელზე დავსვამდი, მოყვებოდა თუ რაზე მიდის, როგორ მიდის, დავატრიალებდი და ჩამოდიოდა ჩემპიონი. ესე იყო ფალასანიდი
იმ ფიგურულ ციგურობაში ესე იყო ყველა სხვა აღარ დავიწყებ ჩამოთვლას და მათ შორის დავსვი კარელინი ძლი შედგა იმ სავარძეში დავსვი კარელინი არადა რა ნიჭის პატრონი რა ორატორი ეს ლაშა ტალახაძეც ასეთი ორატორიის პატრონია ნუ რაღაც სასწაული ორატორიის პატრონი დავატრიალე წავიდა ჩამოვიდა რა თქმა უნდა კარელინი ჩემპიონობის გარდა რაც ჩამოვიდა და ჩამოვიდა კიბორძალიძე ატაკი ჩვენი დიდი ორის პატრონი წავიდა მსოფლიო ჩემპიონატზე და არ ვიცი ახლა ვის გასვოთ ვის არა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში თვითონ ფანდი ჩაატარა უნდა დავარდნილიყო მეტოქე და ამ ფანს თვითონ წამოეგო დავარდა წააგო და ჩამოვიდა ვერცხლის მედლი და რო ჩამოვიდა შემოვიდა ჩემთან და ჩემ მეუღლე ევა ბაბალაშვილი იქ იყო და ევასთან ერთად მეუღლები არ ახსვენე ამ სავარძეში ვინც დავსვი ყველა ჩემპიონი გახდა ბოლოს კარელინი მყავდა მეთქი და შე რა მოგივიდაო და მეუღლება კარელინიო გარშობზე რუსულად გარშობზე რო დაგესვავ მან ჩემპიონი გახდებოდა შენ მე რას მიყვები მაგას მოგლედ გაუმერჯი შენ უძლიერეს ხალხს ბევრი გავიხსენებ ღმერთ მაცხონეს ძალიან ახალგაზრდა წავიდა ეს კიბორძალიძეც და ყველა და ყველას გახსენებას მიეზვნა და ახლა მე შენზე დავიწყე საუბარი და არ დამთავრებია მიხარია საქებაზე მაქებარი რომ არ ხავდეს ხო ბესო შენ ხო იკითხე ესე იგი ზუსტად რას ნიშნავს მიხარია რომ ჩემს გვერდში არის ადამიანი, რომელიც თითით საჩვენებელი კაცია მთელ მსოფლიოში, როგორც კარატეს ერთ-ერთი ფუძემდებელი საქართველოში თავის გუნდის წევრებთან ერთად მე არ მავიწყდება მისი უფროსთაობის წარმომადგენლები, მათ შორის მეც ვარ, მართალია არ ვიყავი კარატეს ინსტრუქტორი, მაგრამ ვიყავი ამათი გულშემატკივარი 60-იანი წლებიდან და პირველი თაობის ხალხთან ერთად მეც მოვდივარ და უყურებ თუ როგორ იზრდებოდა პოტენცია, როგორ იზრდებოდა რესურსი და როგორ იზრდებოდა ამათი რა თქმა უნდა შესაძლებლობა და ძალიან უამრავი ბავში ჯერ ეგეთი მეორე ერთი ერთსაც ვიტყვი რომ ხოცას გამოსტახსა უამრავი ბოლოს მე ვთვლი მართალია ვიღაცას გეეცინება მე ვთვლი რომ სწორედ კახა ბასილიეს აქტიურობა იყო ერთ-ერთი მიზეზი ის რომ 2020 წელს იაპონია უმას მიძლებს კარატეს პირველად კარატე პირველად შევიდა ოლიმპიური თამაშების სიაში ვეკეების ეგიდით სწორედ ამ ეგიდით ეს კახა ბასილია სწორედ აი ამ ფედერაციის პრეზიდენტი და არა მარტო ამ ფედერაციის ყველა ორთაბრძოლის კონფედერაციის პრეზიდენტი იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მერვედანის მფლობელი ადამიანი რომელმაც აქ სოფლიოს თასი ჩაატარა აქ სპორტის სასახლეში ძველ სპორტის სასახლეში და ძველი სპორტის სასახლის ხელმძღვანელი გიო ხუშვილი ვახსენე და მის შეეძგერაზეც მივაყოლოთ და დათო გლონტი ჩემი ყოფილი კალათბურთელი რომლებიც ყველაფერს აკეთებენ მიუხედავად იმისა რომ აქ ნაკლებად არის დატვირთული რომ ისტორია სპორტის სასახლეს არ დაავიწყდეთ ყველას გულის ტკივა რომ სპორტის სასახლეს ზემოდან თვითონავით რო გადა რა გახდა გარშემო შეხედა ნუ რა გახდა სამწუხაროდ მაგრამ შიგნით და შეუწყოთ ხელი რომ სპორტის სასახლემ არ დაკარგოს თავისი ძალა და სპორტის სასახლეში ყველგან ამის იუბილეზე თამადა ვიყავი და სწორედ მაშინ იმ თეთრი ჩოხი წარდგა ხალხის წინაშე და მე ერთსაც ვიტყვი რომ აი ესეთი პოპულარული იაპონიაში როგორც კახა ბასილია იმ სამურაების სასახლეს ვეძახი იმ სპორტის სასახლეს სადაც მისი გაზრდილები და მათ შორის ლევან გორელაშვილი გახდა მსოფლიოს სამგზის ჩემპიონი არა მარტო ლევანი სხვებიც მაგრამ ლევანი მაინც რაღაც სასწაული იყო ერთ ჩასვლაზე სამგზის სოფლიო ჩემპიონი გახდა სწორედ კახა ბასილიას ხელმძღვანელობით და კიდევ ამბობ რომ ამას მე იუმორით ვამბობ მაგრამ ის იუმორი რა თქვა სადაც 40% მართალი არ არის რომ ხალხი ფეხზე დგება როცა კახა ბასილია სწორედ აი საიმპერატორო და სამურაების სპორტის სასახლეში გამოჩნდება მეთქი კახა ბასილია კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი იმას რომ არაოლიმპიურ სახეობათა ეროვნული ფედერაციების კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტია ნახან ვამბო პირველი ვიცე-პრეზიდენტი თავარი თქვა მასი პრეზიდენტი მე ვარ და მიხარია რომ აი ამ ტელევიზიის საშუალებით ჩვენ ყოველდღე ვაცნობთ სპორტის ახალ სახეობებს ყოველ დღე, რადგან სხვა ტელევიზიებს არ აქვს ამის საშუალება, ჩვენ ვაცნობთ 103 სახეობა შედის ჩვენთან და რა თქმა უნდა, ლეგენდარული გალაქტიკის ლეგენდას ვეძახით ლევი ხაბელოს, რომელიც არის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, უმზადებთ ახალ სახეობებს. როგორც იყო მეკნეურობა, როგორც იყო კარატე, როგორც იყო გოლფი, როგორც იყო კიდე მრავალი სხვა სახეობა და გადავუშვათ ოლიმპიურ სახეებს. მოგლეთ კახა მე ჰონორს არ ვითხოვ ამ საუბრისთვის. ეს ჩემი შესავალი იყო ისეთი საქმე მოგმედა და ახლა გადმოვდივარ შენთან. ბატონ ჯანეთ, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შეკითხვები, სტუდია შემოდის ძალიან ბევრი საინტერესო შეკითხვები და თან ერთი დამავიწდა რომ გულშემატკივრების ზეგი
სოფლიოში ყველაზე სახელმოხვეჭილი ფანი გვიზის აქ თენგიზ ბაჭკორია, რომლის გარეშე მსხვედან არცერთი სატელევიზიო გადაცემა ისე არ დაიწყება, რომ ჯერ ბაჭკორი არა ჩვენ, მარტო სპორტულზე არ ლაპარაკობ. იურმალას კონცერტია თუ საერთაშორისო რაღაც სიმპოზიუმი, ჯერ მას აჩვენებენ თენგიზ ბაჭკორიას და მერე იწყებენ. ბატონ ჯავლით, ჩვენ დღეს გვყავს სტუდიაში ზუსტად ის პიროვნებები, რომელიც ჩვენ სისტემატურად უკვე ერთი წელია ჩვენ ვაშუქებთ და ჩვენ ძირითადი ამოცანა არა ოლიმპიური სპორტის სახეობების არის მასობრივი სპორტის განვითარება. ის სპექტრი, სადაც უფრო მეტი ხალხია ჩართული, იმიტომ სპორტი მაღალი შედეგების თქვენ მართალი ახსენეთ, ეს არის ლეგენდა ჩვენი გალაქტიკის, ეს არის ლერი ხაბელოვი, რომელიც პატრონობს ყველაფერს, აკეთებს, რომ აი ლაშასნაირი სპორტსმენები აღზარდოს და ბევრი წარმატება მოუტანოს ჩვენ ქვეყანას. მაგრამ ეს არის პატარა სეგმენტი, მაგრამ ძირითადად ქვეყნის განვითარებას მაინც ჭირდება მასობრივი სპორტის განვითარება. და ძალიან ბევრი შეკითხვები შემოდის სპორტში, რომ რა თქმა უნდა, ახლა როცა ხარ 20-25 წლის, ძალა გერჩის და სპორტში გინდა, მაგრამ აი როგორ არის მოტივაცია, რა მოტივაცია აქვს იმ ხალხს, რომლებიც 50-ს გადაცდა, 60-ს გადაცდა, 70-ს გადაცდა და კიდე აი 70-ს გადაცდა და ჩემსკენ გამოიხედა. დიახ, არა, ბატონ კენდისკენ გამოიხედა. და რა მოტივაცია, რა მოძრავებთ ამ ხალხს, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მაგალითს ადრევენ იმ ახალგაზრდა თაობას, რომლებიც დღესაც ვერ გაურკვევია თუ რამდენად საჭირო არის სპორტში და სპორტში ჩაბულობა. ზუსტად აი ესეთი სპორტის სახეობების წარმომადგენლები, ჩვენი ბესო, რომელიც თქვენთ გოლფი რა სპორტის სახეობა, აქ ასაკიც ასაც არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერ ასაკში და მე მიყვარს ყოველთვის ხაზი გაუსვარო ტრამპიდან დაწყებული ყველა აი ესეთ ბიზნესმენი, რომელიც თავის თავს პატივს წემს, ვალდებულია, ნუ თავის თავს ვალდებულად თვლის, რომ იცოდეს გოლფის თამაში. თვითონ რომ ამერიკის პრეზიდენტი, თორე ვიღაცას თვითონავის ტრაპი არ ეგონოს. ამერიკის პრეზიდენტთან დაწყებული. ჩვენი მეგობარი. ტრაპი უკვე აღარ შეიძლება. ჩვენი მეგობარი. მაღალი აი ესეთი კლასი ბიზნესმენი თავის თავს ვალდებულად თვლის, ითამაშოს გოლფში ნებისმიერი ასაკის მიუხედავად. აი ეს საკითხი არის დღეს ჩვენთვის საინტერესო, ეს საკითხი არის, სადაც ძალიან ბევრი შეკითხვები შემოდის და ზუსტად აი ჩვენი გინესის არაერთი ისე იგი რეკორდის დამყარებელი, ჩვენ მსოფლიო ჩემპიონი პროფესორი ჩოხოსანი, არ ვიცი როგორ შეიძლება კიდე ამ კაცის ქება აი სხვანაირად არ შეიძლება წარმოგიდგენთ. აი ეს შეკითხვა ალბათ ყველასთვის საინტერესო იქნება, რა ამოძრავით აი ეს პიროვნებებს, როცა 70 წლის შემდეგ შეგიძლიათ, რა მოტივაცია გაქვთ, რომ 70 წლის შემდეგ ყოველდღიურ რეჟიმში, ესე იგი ეს ხო გმირობა არის, ხო წარმოიდგინეთ, რომ ესე გადაცურა ირბინო. დიახ, აი ჯერ როგორ ცურას, ის კოლხური ცურვა, ხეხებს და ხელებს შეკრული, სხვადასხვა ზოდესაც გვაჩვენეს ჩვენ გრაფ მონტე კრისტო, ის ფილმი გვაჩვენეს. დიახ, მართალია, გადააგდეს ტომარაში რომ გადააგდეს, ხლა მე ვამბობდი არქი დაერჩობოდა, ეს გვატყუებ, მაგრამ ხერე გენერი ჰენრი რომ გამოჩნდა თავისი რეკორდებით, მე მივხვდი რომ ის წვილი არ ყოფილა. ეს კაცი ხელებ და ფეხებში ეგრული 10 კილომეტრებს ზურავს, გაცოდა იმან ერთი გენერები. თქვენ ხო იცით რა მდგომარეობა იყო საქართველოს განსაკუთრებით მეშვიდე 18 საუკუნე? ახლოს მიკროფონთან მე აი ხო გახსოვთ ის მამლოკი ფილმი რა, რვატყვევებდნენ ამ ქართველებს და შეკრავდნენ, შეკოჭავდნენ და დაყრიდნენ ნაპირზე, ხო, ანაკლიაში, სადაც მე ცურავისავლე, ხო, ანაკლიაში. და გემებს ელოდებოდნენ მე, რომ სტამბოლში გადაეყვანათ მონების ბაზარში, რომ გაეყიდათ. სხვადასხვა ისე მე არც მახსოვს, რომ ანაკლიიდან მიდიოდა. ხო, ანაკლია იყო პორტი და იქ ვისავლე სწორედ ეს, აი სწორედ იქ იყო შემორჩენილი ცურვის ეს სახეობა. იმიტომ რომ თუ ეს ცურვა იცოდა ხელფეხ შეკრული, აი თუნდაც ნაპირზე რო ეგდო უმწეო, თო როცა ნაპირზე აგდიხარ ხელფეხ შეკრული, უმწეო ხარ, ვერც ადგები, ვერც ვერაფერი. მაგრამ თუ მოახერხებდა ის გადაგორდებოდა წყალში, ის უკვე თავისუფალი იყო, იმიტომ რომ კილომეტრები შეეძლო გაეცურა და ამ დროს იმ თურქიანი ჩარის ვერც წარმოიდგენდა რომ წყალში წავიდოდა კაცი, ხო? ან და გემიდან თუ მოახერხებდა, ხო გახსოვთ როგორ დაყრიდნენ ხოლმე გემბანიდან თუ მოახერხებდა გადახტომას, ის გადარჩებოდა. და ესე ძალიან პრაქტიკული მნიშვნელობა ჰქონდა ამას და მე რაღაც მივიწყებული იყო და სწორედ იქ ერგეტაში, სოფელი ერგეტა არის, ანაკლიის მიმდებარე სოფელია, სადღაც 4 კილომეტრია ზღვიდან.
აი ერგეტაში ჰენრი დიახ მეგობრები ვართ და ამიტომ სახელები მიმართავთ ერთმანეთს არავინ უძლებობაში არ ჩამოგვერთოს ეხლა შენ რა თქმა უნდა ყვები ამ ისტორიას და მე მგონი ჩვენ მომავლისთვის არ მომახვილებთ ყურადღებას რომ ჩვენ ახალგაზრდებმა იფიქრონ რომ მათ ფეხელფეხებ შეუკრავენ და მოსავლეთ ზურვა როგორ გადახდნენ ამ გემბანიდან ან ისე მაგრამ სამხედროებს ხოჭირდება ეს საჭირო დაზვერვისთვის ხო დაზვერვისთვის არა თვითონ რომ მეომარი რომ მოამზადო ან და წყალში მაშველები რომ მოამზადო ავარჯიშო ამაში ის ხო როდესაც ეს ტანით შეუულია ცურვა და რაღაცა გადარჩენისთვის და რაღაც უკვე ხელები და რაღაც თავისუფალი. მოკლედ ძალიან პრაქტიკული ისა აქვს და ძალიან მსოფლიოში უფრო მეტი ინტერესია ვიდრე საქართველოსში სხვათაშორის ამისი. უამრავის უკრაინელებმა გადაიღეს, რუსებმა, იაპონელებმა, ფრანგებმა გადაიღეს ამის შესახებ სიუჟეტები მოამზადეს. ეხლა ევრაზიის თასის ეს არის ჩემპიონატი თამაშდება აქ უნდა სხვათაშორის თბილისში და იქ სწორედ პირველი ის იყო რომ ფედრული კოლხორის მასტერ კლასი ჩაუტარო და აჩვენონ დიდი რაღაც ლერი ხაბეროს მივცეთ ეს კოლხური თუ არა ჯერ არა ეს ჯერ ჩვენ ეროვნულ კომიტეტში შეიძლება და ესეთი ხალხი ამშვენებენ ჩვენ კომიტეტს სამაგალითო ხალხია და შენ გააგზელე ხო ხა იმიტომ რომ შენ გოლზე საუბრობდი მე რეგი აი პერიოდა ძირითადად ჩვენის პირველი რა თქმა უნდა ეს კოლხური ცურვა არის საინტერესო და ყველასთვის ალბათ გამოსადეგარი ციკლია მაგრამ მაინც არა მაინც ჩვენთვის უფრო საინტერესოა ჩვენ რა გავაკეთოთ რომ ეს მასობრივი სპორტის განვითარება რა თქმა უნდა ის ჩვენ ლერის არვეხები და ის ოლიმპიური თამაშები და ის დიდი მედლები და თედიაშვილები ბევრი უნდა ყავდეს საქართველოსში მაგრამ უფრო ფიქრობ რომ ჩემთვის უფრო მისაღები არის ებრაული მეთოდი რომ საერთოდ ერთი ოლიმპიური ჩემპიონი მაგრამ 99% ახალგაზრდა მზათა შეერაღებულ ძალებში სამსახურო და თქვენი ერთ-ერთი შვილიშვილი ხო სამაგალი თუ არის რომელიც არის კრამაგის ინსტრუქტორი სილამაზის კონკურსის გამარჯვებული აი როგორ გამოგვიგზავნა ფეისბუქზე 200 ჯარისკაცი მის გარშემო და ცენტრში ეს გულამაზესი გოგო რომელიც ამათ ავარჯებს და აი ბატონ ჯამე მე გვაკიდეს ვასი ია აი ზუსტად ჩვენც აკავართ რა გავაკეთოთ რომ როგორ გავაკეთოთ რომ აი ზუსტად ეს პიროვნებები გოლში შემატება არის და გოლში არის ჯამთა ჯამთა გოლში არ შეიძლება ბესო ვასაუბრებ სიგარეტით ხელში და ვისკით ხელში დადიოდეს ხო გოლფისტი ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და რა კეთდება ალბათ საინტერესო არის რომ ეს პოპულარიზაცია რასაც ყოველ შაბათს ბატონო ჯამეთ ვისაც სურვილი აქვს შეუძლია ავიდეს ლისის თავზე ის პროგრამა რომელსაც ახორციელებს მინი გოლფი ე მერი ბატონი კახი კალაძე და მოდი აღვნიშნოთ რომ ჩვენი მეგობარი ირაკლი გვილა ირაკლი გვილა რომელიც დიახ უნდა დავპატიჟოთ ისე თუ ყოველ შაბათს წარმოედგა ლისის ტბაზე ნებისმიერი სპორტის სახეობა და მათ შორის მინი გოლფი არის წარმოდგენილი და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ივარჯიშოს ისწავლოს მაგ გოლთან დაკავშირებით გუშინ საუბარი გონდა თამაში ლაგაძესთან ეს ამოთ თამაში ლაგაძეს თამაში მაგარია მაგარი ტრადიციულად ყველა ჩვენ 80 წელს გადაცილებული 97 წლის ტრადიციულად ყოველ წელს მესალმები ყოველ წელს კი არა ყველა ჩვენ ყოველ გადაცემაში ესალმები მესალმები თამაზი ესე იგი კიდე სადღაც არის რაღაც გვირაბს არ შენებს მოკლედ არ ვიცი რა საჩელი სად გამოდის კაც მარიცის რა ნიჭის და რა ენერგიის პატრონი 50 წლის ხალხს მე მგონი მისცემს განდიკაპს და ყველას მოუგებს თამაშულება გარეგნობით რაც და და იმან მითხრა მე ხალხ გოლში უნდა ჩემპიონი გავხდეო ბესო მოგიყევი ახლა რა ხდება რა მოხდა უახლოს წარწუში და რა მოხდება უახლოს მომავალში რა ხდება და ამ ზაფხულს კონკრეტულად ძალიან ჩავატარეთ ყოველ შაბათს თითქმის თუ წვიმიანი ამდმა შეუშალა ხელი ყოველ შაბათს ვატარებთ ამ მინი გოლფის ტურნირის ლისის ტბაზე და ამან მოგცეს ხვალ წვიმა არ არის გამოაცხადეს კი მაგრამ ხვალე მგონი რაღაც დაპაუზებული ამას გავარკვევ კი ხო და აქამდე ყოველ შაბათს ვატარებით ამ მინი გოლფის ტურნირს და საშუალება მიეცა ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ბავშვს, დიდს, ვისაც შეხება არ ქონია. რომ გაიგოს. რომ გაიგოს, ნუ მოცადოს, თავისია, არ არის თავისი. და ძალიან ბევრი ხალხია, ვინც სურვილი გამოთქვა, რომ გააგრძელოს ამას თამაში, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ყოველთვის.
გოლფის მოედანზე სიახოლმე რო აი რიგებია პრინციპში რა და ყოველას უნდა თამაში მოდიან და ეს ძალიან სასიამოვნოა. რა თქმა უნდა აქ მინიგოლფზეა ლაპარაკი, მაგრამ ხალხი უნდა გაეცნოს ამ სპორტის სახეობას მინიგოლფის თამაშით. პირდაპირ დიდ მოედანზე ვერ შეუშვებ. არც არის ანუ ერთი ჩართვა მინდა გავაკეთო თან. ტურიზმის რაოდენობა აი კატასტროფულად იზრდება რა. როგორ კატასტროფა? კატასტროფა. კარგი გაგებით, კატასტროფები თვითონ. ენრიკო ჯანელიძეს აქვს სიმღერა მაგ კატასტროფაზე, მაგრამ როცა კოტე მაღალაძის უმღერო და კოტესტროფა თქვა და იგი არა კატასტროფა. ხო და აი ამ გაგებით ხო იზრდება სრულების რაოდენობა, ჩამომსრულების რაოდენობა და ყველა კითხულობს, იმიტომ რომ ჩამომსრულება და ძალიან ბევრი ინვესტორთა დიდი გიკავშირდება დიახ. უმეტესობა გოლფით არის გართული და ჩვენ მოვისმინეთ ახლა, როდესაც ბიზნეს მენეჯმენტი გამოვიდა და თქვა თუ რა შენდება, რაც არ ვიცოდი, ბევრი რამე. მინდა ხეების შესახებ, მინდა არ ვიცი ესე იგი არ მეგონი, აქამდე უნდა გამოსულიყო და ყველაფერი უნდა ეთქვა და იმ გოლფის დიდი მოედნების შესახებ, რომელიც მოიზიდავს მილიონერებს, რომელიც მოიზიდავს ძლიერ თამაქვეყნის წარმომადგენლებს, რაც საქართველოს ასე ჭირდება, ხო? ტურიზმი და მეცენატები და ინვესტორები. კი და ბევრი ტურისტული სააგენტოც ის ხალხი ვინც დაყავს ძალიან დიდი მოთხოვნაა და გვიკავშირდება ეს ორგანიზაციები და გთხოვენ რომ უნდა ტურები გააკეთონ და გთხოვეს რომ როგორ ჩართოთ ამ გოლში, საცეგვილი და წავიყვანო და მოკლედ ახლა ამ პროცესში ვართ იმისი რომ ცოტა შრომატევადი და გრძელი პროცესია და ძვირისიამოვნება, მაგრამ ამ პროცესში ვართ ჩართული რომ ეს მოედნები ავაწყოთ ის ინფრასტრუქტურა, რომ რაღაც ნაწილობრივ კინას ანუ ადგილობრივების ხო დიდია მოთხოვნა და კიდე ტურისტებს აქვს დიდი მოთხოვნა, რომ კონდეთ საშუალება ასე ვთქვათ თავისუფალი დრო, ლიჟერ დრო გაატარონ გოლფის მოედანზე. ესეთი რაღაცა მითუმეტეს აი კინას მინი რო ავიღოთ, მინი გოლფის თამაში, აი ოჯახები არიან ეს უცხოელები ჩამოდნენ, შეუძლიათ დილიდან საღამომდე იქ ოჯახთან ერთად, ბავშვებთან ერთად, მეუღლესთან ერთად, მეგობრებთან ერთად ერთმანეთ შეეჯიბრონ, ისაუბრონ. სურველი არ გაკლია. სურველი არ გვაკლია. ეხლა უბრალოდ ვეწევი ამ ვერ ვახერხებთ ამ სურველების დაკავებას. მე მეორესაც ვიტყვი რა. მოთხოვნა უფრო დიდია. ეს გაიგებენ რომ ამ ფედერაციის პრეზიდენტი ლევონ თედია არ გეცხები შენ, მაგრამ ლევონ თედია შვილი შვილია. სურველთა რაოდენობა უფრო გაიზრდება. ჩვენი პირველი გლობის გამოსვლის დრო ნენელა იწურება და ეხლა ჰენრი კუბრაშვილს მოუსმინოთ. ახლა შენ ამოცინა მიგარიგნე. ხო, რა თქმა უნდა, ბევრი გეგმები აქვს. შენ გასწიდებ ძალიან ბევრი გეგმები და მეორე ბლოკში ანაკლიასთან დაკავშირებითაც მეც. ისა, შოთაშორის ტურისტული კომპანიები მეც მიკავშირდებიან და უნდათ ამ ხედრული კოლხურის შეტანა საჩვენებელი იმის ისა და რა ფორმი ჯერ არ მართალობით რა გამოუცხელიო რა მხრივ და რაღაცა მაინც ნუ გაკოჭავ ტურისტებს და ნუ ჩაიგდეთ სხვა სადეო რა დაგვეხჩუნდა სერტიფიკატები შეიძლება რაღაცა ისეთი ისა ყოველ შემთხვევაში არის ეგეთ ჩემისა ეხლა რაც შეეხება ამ წლოვანებასთან დაკავშირებით ნამდვილად აი სულ არ მახსოვს წლოვანება რა ეხლა 72-ის 13 სექტემბერს ხდები ეხლა ერთ თვეში ხო და სულ არ მახსოვს ეს ისა და გამიკვირდა ახლა რაღაც ამ წლოვანებაზე და ასაკზე რომ დაიწყო 72 მესოფ გაგახსენდა 72 ასაკს საქართველოს ყველაზე წარმატებული ოლიმპიური წელი 72 სამსახოროთ ის წელი იყო ისრაელისთვის მიუხენში კალიფორნიაში ისინი რო აიღეს ხო აიყვანეს ძევლები ისი გახსოვთ ხო აქ სპიცი ამერიკელებმა გააფრინეს ჩარტენული რეზი 7 ოლიმპიური ოქროს მედალი მოიგო რომ ისიც არ მოეკლათ ანარ მოკლედ ძალიან გამიკვი რაღაც ვერ იმას ვქენი რა რასაკზე ლაპარაშვაში ასაკი ხო არა სერიოზულად აი გაზვიადების გარეშე მართლა არავით არის ისა იმიტომ რომ ჩეულებრივ ახალგაზრდებიც რომ ვარჯიშობენ ისა ჩეულებრივ ვარ იმასთან და ახლა გარეგნულად რომ შემხედავენ შეიძლება იფიქრო მოხუციალ მაგრამ სულ არ ფიქრობ ხოლმე ყოველ შემთხვევაში ეხლა არ ამგონია იგი ფიქრა არა სერიო არა ყოველ შემთხვევაში წელს მე ვიძაგ და ყველაფერი ეს მე რა ვთქვა რომ წლევანდელი წელი ვთქვათ რა იყო ისეთი წელს იცით რომ სოფლიო ჩემპიონატზე ყინულჭილში ცურვაში იქ ბრინჯაოს მედალი ავიღე შემდეგ იყო სოფლიო რბენაზე სირბილი შემდეგ 21 კილომეტრი ვეტერანების ის იყო მარათონი ყვარელში ჩაატარა მაიაზარაშვილმა ზნეოსნობის დედოფალმა ხო ეს ყველაზე სწრაფმა საქართველოს ყველაზე გენიალური პიროვნება მაია რომელიც საყვარლესი გოგოა შემდეგ 26 მაის ამ საქართველოს
გათავისუფლების 100 წლის თავს მიუძღვენით 26 კილომეტრი ვირ შემოვირბინეთ ამ ლისის თმებზე ის მთები სხვადასხვა შენ კარგად თქვი 26 მაის 100 წლის იუბილე იყო და ახლა ამოარჩიეთ 100 კილომეტრი გერმანია არა 100 არ ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში მე მგონი ვერ ჯერჯერობით არ ვარ მაგ ვიზრები მეც ახლა 77 წლის ამ დაიწყე სირბილი რა პირველად საერთოდ ხო თქვენ რომ დაიწყეთ რამდენს დარბოდით ეხლა 26 კილომეტრი შემოირბინეთ წარმოიდგინეთ შემორბენა 26 კილომეტრი ეგ არ არის შემორბენა ანუ საერთოდ მაია ესე იგი მაია სოფლიო ჩემპიონატიდან ჩამოვედი ფინეთიდან ყინულწილში ბატონი ეგის ბაჟური ეს ჩვენი ჟურნალისტ ფეიერვერკი ციკ ჩვენთან ერთად იყო ერაგლი ხო ჩვენე ხალხს ენგიზი ჩართვაც გავგიკეთ ბატონ ბათენგის მაგარი და ჩამოვედი სოფლიო ჩემპიონატიდან და მაია მეუბნება რომ ეხლა სოფლიო რბენა იქნება მაიშიო და შენ როგორც აი ძალიან ისე აქტიური ხარ და მოდი სირბილი დაიწყეო შვილებს ვიცავ მანამდე საერთოდ არ მიბენია და სულ მიკვიდა რა ზდარბის ეს ხალხი ვეთქი რა როგორებდი და გავიწეს ის ერთვეში მოემზადე რაღაცა და სოფლიო რბენაზე რო გავედი 12 კილომეტრი გავირბინე რა პირველსავე პირველი ეს მაინტერესებს როგორც 77 წლის ადამიანო რო დაიწყე ცირბილი პირველ ცდაზე რამდენი გაირბინეთ ეგ მაინტერესებს სანამ ახლა 26 წელს გაირბენთ ხოლმე 26 კილომეტრი რომ ირბინოთ კარგად და საერთოდ სპორტში ახლა მე მგონი ყველა გამოცილი ხარ თავი მასში არ უნდა იჩქარო ხო იქ მე რომ თავიდან ეს დიდი იმის მომენტომებია ხატია შეიძლება გული გამსტომოდა ან რაღაცა ძალიან უარყოფითი შედეგი ქონებოდა ძალიან ნელა უნდა დაიწყო მეთოდურად უნდა დაიწყო ძალიან ისეთი აი ჯერ ვქოთ ერთი თვე ზუნზული თუ გინდა მერე ისე მერე ნელ ნელა თუ მოუმატეთ და აი ორგანიზმის ადაპტირება მოგეთ ახლა მე ვიანგარი შე 77 წლის ასაკში მეგობრებო ტელემაყურებლებო დაიწყეთ რბენა 90-ის რო გახდები თქვენ ესე იგი 10 კილომეტრს გაირბენ და 100 წლის იუბილეს გადავუდით უყოლას ესე იგი 100 კილომეტრია 100 კილომეტრიანი გაირბენ 100 კილომეტრი რა არის 100 ა და ახლა მოვალი გითხარი ოხლოს იმით რომ ჩვენი ხო ახლა სექტემბერში ტარდება არა ოქტომბერში უკაცო არა სექტემბერში თბილისის მარათონია 21 კილომეტრი ნახევარ მარათონი არ არის სრული მარათონი და მაგაში მივიღებ შემდეგ ოქტომბერში არის ინგლისის სრული მარათონში თქვენ ერთად ხარ დათო ტატიშვილი კი ის ძალიან მაგარი ძალიან მაგარი აუ ზღაპარი ესპანური პროექტი ასეთი Iberian Rise იბერიულისა იბერიასთან კავშირებით ეს არის 9 კილომეტრი წინააღმდეგობები რომ ხო გინახავთ არა იქ ტალახში სა ხო საში მე ხო იმაზე მეტი ძრომა იმე რაღაც საოცარი იქ იმაში უნდა მივიღო მონაწილეობა კიდევ არის მოკლედ ეს წელიწადი და რაც თავარი ახლა აი სოფლიო ჩემპიონატი ყინულჭილში ცურვაში ორ წელიწადში ერთხელ ტარდება მაგრამ ამ ერთ ჩემპიონატიდან ჩემპიონატამდე ტარდება კიდე შეჯიბრებები და იქ თუ დააგროვებ ქულებს სოფლიო თასი შეიძლება მოიგო ახლა გამრეგიმიდებს 15 შეჯიბრება წელს ამ ზამთარში ჩილოთის ქვეყნებში როცა დაიწყებს ყინულებში რო დაიწყებს გაყინვას და ახლა ეს აქედან ერთ 3-4-ში მაინც თუ მივიღე ახლა სპონსორს ვეძებს სწორედ ამისთვის რა 3-4-ში თუ მაინც მივიღე შეიძლება მსოფლიო თასიც მერე მსოფლიო ჩემპიონატზეც უკვე წარმატებით გამოვალ შეიძლება მსოფლიო თასიც ავიღო მსოფლიო ჩემპიონობასთან ერთად მე მჯერას რომ ამ გადაცემის შემდეგ ეს ხო სპონსორს ეძებს ამის ძემნას დაიწყებენ სპონსორები მოგლებ ჰენრი მე წარმატებას გისურვებ იმიტომ რომ შენ ხარ ისე როგორც ჯუმბელეჟევა იყო და ისე როგორც ვახტანგ ბალავაძე იყო თავის ხოლმე სამაგალითო ადამიანი სამაგალითო პიროვნებები აი ეს მე მინდა რომ ერთს დავამატებით შეიძლება ვახტანგ ბალავაძეზე მე რო არ თქვა არ შემილია ვირაპარაკები ახ ეს мама შენი აღზარდა კაცმა რომელიც აჩუქა თემზობა უწესიერესი უსპიტაკესი ადამიანი ესე იგი აი მაგალითი რომ როგორ შემილია აღწერო როგორი ну როგორც პატარა ბავშვიდან მასო და мама ჩემის აღზრდელი წამოიყვანა გზაზე დააყენა და ესე იგი იმხელა სიყვარული მახსოვს ბავშვებს ჩემ მამაჩემმა ჩემ ცხონებულ ძმას სოხუმში და ვახო დაარქვა მაგის სახელობით და ესე იგი ვახო სოხუმში დაიღუპა და მე ჩემ შულს ვახო დავარქვი ანუ გადმოცემა მე ჩემი ძმის ვარიანტში დავარქვი ის სახელია რომელიც მოდის და ეხა ორწლინახევრის ბავშვი ყავს და ვახტანგ ბალავაძის სახელი ერქვა ჩემ ძმას ცხონებულს
და ჩემ შულსაც ანუ ეს სახელია რომ ყველა თავობაში ვახდა ანუ იმედა და ახლო ესე ვთქვათ დიდი ამაგი აქვს ამ კაცს და ყმეთვანათად შეაყოფოს მისი სული თენი სრულიად საქართველოს ემშვიდობება აი რაღაც რა ვიცი ისეთი გახსენებებით და ისეთი წარმატებების მე მგონია მართლაც რაოდენობით რომელიც ჰქონდა ვახტანგ ბალავაძის თვითონ და მის აღზრდილებს ყველას მოდი ჩვენი პირველი ბლოკის გამკვლელი დრო ამოიწურა მეორე ბლოკში ყავს თენგიზ ბაჭკორია რომელიც უკვე ლეგენდარული ჟურნალისტი ლეგენდარული ესეც სოფლე ჩემპიონია ბაჭკორია და ვახტანგ ბაჭავარიანი იურისპრუდენციის მეფე და რაგბის ექსპერტი საქართველოს ნაკრების ყოფილი წევრი და ვეტერანი რაგბისტი გარმოგდო ჩვენს რეპორტაჟს, კახა ალბათ ყავს დაგვიანებული ტელემაყურებელი, სწორედ მათ საყურადღებოდ, რომ ეს არის სპორტული ტოკ-შოუ, სპორტული მიმხილვა, კახა ბასილიასთან და ჯამლეთ ხუხაშვილთან ერთად ჩვენს პირველ ბლოგში ყავდნენ ისტორიული პიროვნებები, ეს იყო ბესო თედიაშვილი, დიდი მსოფლიო არის საქართველოს, მსოფლიო მასშტაბის გმირის და ლეგენდარული ლევან თედიაშვილის ვაჟი, რომელიც დღეს გოლფის ფედერაციის პრეზიდენტია, ადამიანი, რომელიც ინტელექტუალია, ინტელიგენტია, კოლუმბიის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული და ჩემთვის გენიოსი ახალგაზრდა პიროვნება. ვიხარია, რომ არის შენი მეგობარი, არის ჩემი ბიჭის მეგობარი, ჩემი უმცროსი მეგობარი, ჩემი მეგობრის შვილი და ასევე ყავდა ჰენრი კუპრაშვილი. ეს არის ისტორია სპორტის, რომელიც მე არ ვიცი ახლა რა შევადა, რომ ჯერ ერთი პირველად გავიგე, რომ თურმე ანაკლიიდან მიყავდათ ჩვენი მომავალში მამლუკები, რომელსაც იტაცებდნენ ადრე ლეგები, იტაცებდნენ საქართველოში პატარა ბავშვებს, იმ ფილმი მამლუკის არის ხვიჩასი, ხო ეს ისტორია, მე მგონი ყველას კარგად მოგეხსენება და ანაკლიიდან გადაყავდათ მერე სტამბულში. ანაკლიაზე შენ ბევრი გაქვს ასაუბრო, ანაკლიაზე ჰენრი კუპრაშვილმა ისაუბრა ანაკლიის შესახებ და ჰენრი კუპრაშვილის პიროვნება გახლავთ, რომელიც ჩემპიონია კოლხურ ცურვაში და რას ნიშნავს კოლხური ცურვა, ეს მე მგონი ყველამ კარგად გაიგო. ხელფეხ შეკრული ადამიანი 10 კილომეტრის ცურავს. ალბათ ირაკლი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ამ ვიდეო მასალით გააცნოს ხალხს თუ რას ნიშნავს გოლხური ცურვა. ჩვენ გინესის არაერთი გზის რეკორდსმენი. ჩვენ დაგვიანებული ტელემაყურებელი ახან თქვით ისის გავახსენოთ, რომ დღეს ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ვახტანგ ბალავაძის შესახებ, რომელსაც ესე იგი უკანასკნელ გზაზე გააცილებენ ხვალ, დღეს 27-ია და 28-ში დიდებული პიროვნება 92 წლის ასაკში გარდაიცვალა და ჯუმბერ ლეჟავაზე ვისაუბრეთ, რომელიც 79 წლის გახდებოდა 23 ივლისს და ვემზადებით მისი 80 წლის სამიბილო თარიღის აღსანიშნავად. ნოდარ ბერიძე, რომელიც არის გამგზელებელი, მისი ესტაფეტის მიმღები, მისი საქმის გამგზელებელი, ემზადება ახალი რეკორდების დასამყარებლად. პირველ ნახევარში, პირველ ბლოკში ვახსენეთ, რომ გარეთ გველოდება კიდევ ერთი ჩვენი არაოლიმპიურ სახეობათა ეროვნული ფედერაციის ხელმძღვანელობის წარმომადგენელი, აღმასრულებელი დირექტორი, იურისპრუდენციის მეფე, მიყვარს მე ახლა მონარქი არა ვარ, მაგრამ მეფეებზე საუბარი მიყვარს, და საქართველოს ნაკრების ყოფილი წევრი, ექსპერტი, ვეტერანი რაგბისტი ვახტანგ მაჭავარიანი, რომელიც შემოგვიერთდა თენგიზ ბაჭკორიასთან ერთად, ადამიანი, რომელიც ძალიან მრავალმხრივია. მე არ ვიცი ახლა რეები თქვა ის, რომ მის სახში დევს ის ბურთი, რომელიც 1991 წელს თბილისის დინამომ იმ ბურთით მოიგო ევროპის თასი და მერე მისმა სიმამდმა ანზორ გაბიტაშვილმა შეძლო, მე მას არაკრიმინალი ქურდი უწოდე რა ეს პირველად ცხოვრებაში, ბევრს მოეწონა ეგ ამბავი, შეძლო ამის მოტაცვა, ეს არ იყო მოპარვა, მოტაცება, დააყაჩაღა მსაჯი და დღეს არის პირველი პიროვნება და ეს ოჯახიც არის პირველი, რომელსაც ეს ბურთი აქვს. და ამის გარდა თენგიზ ბაჭკორიაზე ჩვენ ხუმრობით კი არა, სერიოზულად ვთქვით, რომ საცა იმყოფება არადა მრავალ ქვეყანაში დადის ჩვენი სპორტული ნაკრებების და ჯგუფების და კლუბების საგულშემატგიროდ თითქმის ყველა სახეობაში და ამასთან არამარტო სპორტის, არამედ როდესაც ტარდება იურმალაში საკონცერტო
საღამოები და შეჯიბრება ის ყოველთვის იქარი და რეჟისორები ეძებენ ოპერატორები ჯერამას გადაიღებენ და მერე იწყებენ შეჯიბრებას. ასე იყო სოჩიც თეთრ ოლიმპიადაზე. მართალია რეჟისურას ძალიან არ უნდოდა, მაგრამ მაინც ვერაც და ამას, იმიტომ რომ ამას ჰქონდა დიდი პლაგატი, სოხუმი, საქართველო და რუსეთის ტელევიზიამ ეს მაინც აჩვენა. იძულებული გახადა რუსეთის ტელევიზია სოჩი, რომ ეჩვენებინა, რომ სოხუმი ეს არის საქართველო და არა სხვა ქვეყანა. მოკლედ, აი ესეთი პიროვნებები ყავს და ახლა შეიძლება ძალიან ბევრი სალაპარაკო ანაკლიასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მამლუკებზე არ ვილაპარაკეთ, მაგრამ შენ არანაკლები ხალხი ყავს. Я матали бзандебит 21-22 ივლის ანაკლიაში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი შვიდობის თასზე, სადაც მონაწილეობას ღებულობდნენ საქართველოს ყველა რეგიონის საუკეთესო სპორტსმენები და მათ შორის წარმოდგენილი იყო ორი გუნდი ოჩამჩირედან და გალიდან. წარმოდგენთ, 18 წლის ასაკამდე იყო ეს ჩემპიონატი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ზემოსვანეთის სამეგრელოს გუბერნიას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ ეს ტურნირი ჩატარებული იყო ძალიან მაღალ დონეზე და მართლაც იყო შესანიშნავი, აი მაღალი დონის ყველანაირად, აი თავის შოუს ელემენტებით, თავისი მაყურებლებით. საღამო იყო, აი მართლაც შედგა საღამო, ჩვენ ამის ვიდეო მასალაც გვაქვს და თვანაცლებს შეგვიძლია. ირაკლის დიდი დატვირთვა თუ აქვს, იმიტომ რომ ყველა ჩვენ გამოსვლას აქვს ვიდეო მასალა. ირაკლი შენ დღეს ვერ დაისვენებ. არა, მართლაც შესანიშნავი ტურნირი იყო და მე აქ მართლაც დიდი მადლობა მინდა უთხრა ლევან შონიას, რომელიც იყო ყოველ შემთხვევაში იმ დროს იყო გუბერნატორი ამ რეგიონის და ეს არის მართლაც შესანიშნავი პიროვნება, რომელიც ყველაფერს აკეთებდა, რომ აი ყოველ შემთხვევაში სპორტი განვითარებული ყოფილიყო, თავის აი რეგიონში და მართლაც ძალიან წარმატებული რეგიონი იყო მისი მმართველობის დროს. აი ეს იყო ჩვენი ესეთი მოგზალებული ესეთ პატარა ლამაზი შეჯიბრი, სადაც 1000-მდე სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა და ვფიქრობ, რომ მომავალი წლიდან ჩვენ გვინდა მივცეთ უკვე სტატუსი, ა კატეგორიის სტატუსი ამ შეჯიბრებას, სადაც ჩამოვლენ გუნდები, მათ შორის რუსეთიდანაც, უკრაინიდან, დავარქვათ ამ შეჯიბრს უკვე აფხაზეთის თასი და ყველანაირად გავაშუქოთ მთელ მსოფლიოში და ამით კიდე თერსოპლიოს დავანახოთ, რომ აფხაზეთი არის საქართველო და ამაში ალბათ ჩვენი ბატონი თეგიზის დაგვეხმარება. მისი ყოფნა ამ შეჯიბრზე იქნება ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრესტიჟიც იქნება და ჩვენი მხრიდანაც ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ყველანაირად გაშუქდეს არამარტო საქართველოს ტელევიზიით, არამედ უცხო. რამე ქამარს გადავცემთ? რა თქმა უნდა, ბატონი თეგიზი უკვე დიდი ხანია იმსახურებს საპატიო შავ ქამარს, იმიტომ ყველაფერს აკეთებს, რომ ქართული სპორტი წარმოაჩინოს უცხოეთში. მართლაც აი თვარსაჩინო ადამიანი არის და ესეთი პიროვნებები ქართული სპორტისთვის ყველგან, არამარტო კარატეში, ფეხბურთში, რეგბიში და რა ვიცი ყველა სპორტის სახეობაში საჭირო ადამიანია. ესეთი რაც უფრო მეტი ეყოლება ქართულ სპორტს, შემოთქივარი მით უფრო და განსაკუთრებით სოხუმელების გულში. კი აღნო, სოხუმი თუ სადმე თამაშობს ყველა ეკრანზე, მაგრამ ისმის ხმა. სოხუმი! სოხუმი! მართალი ბრძანდებით. მოგულე. აი ბატონი თენგიზი ალბათ თვითონ გვეტყვის თავის საომავლო გეგმებს, იმიტომ რომ ახლოს თენგიზ მიკროფონთან არის. ნებისმიერი სპორტული ჩვენი საქართველოს დელეგაცია პირველი რაც იწყება, ეს იწყება წყალბურთი, ხელბურთი, ფეხბურთი, ყველა სახეობა. ყველა სახეობაში პირველი რასაც ყველა ოპერატორი აფიქსირებს, ეს არის ბატონი თენგიზი, ეს არის მისი ჩაცმულობა, ეს არის საქართველოს დროშა და აი ეს მესიჯი, რომ სოხუმი საქართველოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევებისთვის. თან საერთაშორისო ჟურნალისტია, ისე რომ არ დავიწყო ტელემაყურებლებს. მრავალგზის გამარჯვებული და მრავალი გაზეთების რედაქტორი. დიდი მადლობა. ბატონჯანი, ერთი პატარა ნიუანსი აღნიშნავდი, რომ ის ბურთი 91 წელი ის ჩემი დამსახურება ნამდვილად არ არის, მაგრამ ანზორ გაბიტაშვილი. შენი მოჯახი სიძე ხარ, გასო რა ვარ. შენ მე მომ მაგბურთის ვიღებ. დიდი მადლობა, მინდა დავიწყოთ. მაგრამ გენიალური მეუღლე ყავს. ჩემი მეუღლის ჯილა, შენი მეუღლე და მიხარია, როცა ერთად ფოტოგრაფი, თარჯიმანი და ექიმი და ასე შემდეგ. ყველაფერი. მინდა დავიწყოთ პირველ რიგში ფეხბურთით და
Он ახლოს მიკროფონი. კი, კი, სული და გულით მინდა უთხრა დიდი მადლობა საჩხერის ჩიხურას, ფეხბურთელებს და მწნელებს იმ თავდადებული თამაშის, რაც მათ აჩვენეს ბოლო წლებში და განსაკუთრებით ბოლო დროს. ხა არ გეწყინოთ ბატონო ჯამლეთ, მაგრამ როცა დაამარცხეს ისრაელის გუნდი ბეითარი 0-0 შემდეგ გასვლით მატჩზე და გუშინაც ევროპის ერთ-ერთ კარგ გუნდ, სტაბილურ გუნდთან, სლოვენიის მარებორთან ჰქონდათ გამარჯვების შანსი ფრედ დამთავრდეს მატჩი გუშინ, შემდეგი მატჩი ეს არის დიდი დამსახურება, დიდი სიხარული და ბატონ სოსო ფროიზეს საჩხერის ჩიხურას მცნელს, გამოცდილ მცნელს მეუთხარი პირდაპირ დიდი მადლობა, ძალიან ბევრი ყველაზე გამოცდილი მცნელია სოსო ფროიზე, ათეული წლებია რაც ის ხემძვანელობს, მცნელი პედაგოგი, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, მარტო ფეხბურთის ცოდნა არ არის საკმარისი, რასაკვირველია. დიდი მადლობა უთხარი ძალიან ბევრი ადამიანის სახელით, რომ ასე გაახარა მთელი საქართველო და უცხოეთში მცხოვრები თანამემამულები და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ვთხოვო, მივმართო საქართველოს საელჩო სლოვენიაში და სლოვენიაში მცხოვრებ ქართველებს, პატარა დიასპორა, მაგრამ არიან რამდენიმე ათეული ოჯახი და სლოვენიასთან ახლო მდებარე ქვეყნებში მცხოვრებ ქართველებს დიდი თხოვნით, თუ შეუძლიათ, შეძლებს დაგვარათ 2 აგვისტოს დაესტრნონ მარიბორში, სლოვენიის ქალაქ მარიბორში, მეორე საპასუხო მატჩს, სადაც გადაწყდება ამ საკვალიფიკაციო ეტაპის მეორე ეტაპის ბედი საჩხერის ჩიხურაზე სლოვენიის მარიბორის გუნდებს შორის. და ვსარგებლო შემთხვევით მინდა უთხრა დიდი მადლობა სლოვაკეთში საქართველოს საელჩოს, პირადად ელჩს ბატონ რევას გაჩეჩილაძეს, რომლებმაც ორი კვირის წინ მოახერხეს ქართველების სადაშორის რეზო გაჩეჩილაძე იყო ისრაელის პირველი ელჩი, ისრაელში საქართველოს პირველი ელჩი, ისრაელში, სომხეთში, სხვა დიდ ბრიტანეთში აკადემიკოსი, აღმოსავლეთ მცოდნე, გეოგრაფი, სახელოვანი მეცნიერი, დიპლომატი და ბოლო წელი არის ჩვენი ელჩი საქართველოს ელჩი სლოვაკეთში, მან და საელჩოს თანამშრომლებმა მოახერხეს ქართველი, პატარა ქართული დიასპორის მობილიზება სლოვაკეთში, მე იქ ვიყოფებოდი. ბატონი ელჩი, მე მგონი არ ვცდები, რომ ნოდარ გიორგაძე მანდ არის სლოვაკეთშია, მე არ მინახავს ჩვენი ბიზნესმენი და ნოდარ გიორგაძეს გაიგებს ალბათ, ნახავს ჩვენ გადაცემას და მიეხმარება. დუნაისკა სტრედაში თბილისის დინამომ პირველი მატჩი გახსოთ, ნორმალურად კარგად ითამაშა, 1-1 დამთავრდა და 30 კაცამდე ესტრებოდა ქართველები, ესტრებოდნენ, ქომაგობდნენ, მათ შორის ჩვენი ელჩი. სამწუხაროდ მეორე მატჩი აქ ბოლო წუთებზე წავაგეთ, მაგრამ მოულოდნელი ვესტრებოდით ყველა და გული დამწყდა. მოულოდნელი იყო წაგება და თავად სლოვაკებისთვის ეს იყო მოულოდნელი მათი გამარჯობა, თვითონ აღიარეს ჟურნალისტებმა. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ საელჩოს და ჩვენ დიასპორას სლოვაკეთში და დიდი მადლობა იმ ხალხს, ვინც აი ესე ქართულ გუნდებს, კლუბებს ან ნაკრებებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ხომაგობენ, ტოვებენ 1-2 საათით თავის სამსახურს, დადიან ერთი ქალაქიდან მეორეში, თითქმის ყველგან არის ჩვენი დიასპორა. ერთი მხრივ ეს დიდი პლუსია, მეორე მხრივ მაინც და მაინც არ გიხარია, რომ ამდენი ხალხი წავიდა 2 მილიონამდე ბოლო 25 წლის განმავლობაში, მაგრამ ამ კუთხით თითქმის ყველა ქვეყანაში ქართულ კლუბებს და საქართველოს ნაკრებებს ყავთ ხომაგების დიდი ჯგუფი, რომლებიც ხარს უჭერენ, აეროპორტში ხდებიან, სასტუმროში მიდიან, ეფერებიან და ფსიქოლოგიურადაც კარგად ამზადებენ და მე ვღებულობ ამაში გარკვეულ წილად მონაწილეობას, როგორც ადამიანი, როგორც ჟურნალისტი და როგორც პიროვნება, რომელსაც აქვს მიზანი დასახული, რომ სპორტით ჩვენ ქვეყანას შეუძლია უფრო მეტი სახელის მოპოვება, უფრო მეტი რეპუტაციის, უფრო მეტი იმიჯის და მომავალში არამარტო ჯანსაღი ცხოვრების კუთხით, არამედ ინვესტიციების მოზრდით, ტურისტების მოზრდით, როცა სპორტი წარმატებულია და ბოლოს არ მინდა რომ შემაწყვეტინოთ რაგბიზე თქვენი საუბრებთ. დიახ, რაგბიზე თქვენი საუბრებთ, ჩვენ ამაყობთ რაგბით. მე ჯერ მახსოვს 80-იანი წლები, როცა ქუთაისის აია იყო სამგზის ზედიზე ჩემპიონი, მანამდე 70-იან წლებში, 60-იან წლებში პატარა ვიყავ, მაგრამ მახსოვს თბილისის ლოკომოტივის და დინამოს წარმატებები. ეს იმიტომ ამბობ, რომ დღეს და გუშინ არ დაიწყო, ეს დიდი ისტორია გვაქვს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით თქვენ საყვარელ ხელბურთზე. იცით, რომ 10 აგვისტოს იწყება ევროპის ჩემპიონატი ჭაბუ გუნდებს შორის, საქართველო მონაწილე თბილისში ტარდება ეს და მინდა ყველას ვთხოვო, ვინც იქნება ამ დღეებში თბილისში, ვთხოვო მიმართოთ თხოვნით,
რომ შეძლებს დაგვარათ დაესტრონ ამ მატჩებს ოლიმპიურ სახლეში იქნება და უკომაგონ საქართველოს ნაკრებს. დიდი მადლობა. Да, гизис, не гоня, а здесь арჭირდება, არ გაჩერება, არ დაწება, ისის თავის ძრო და იცის თუ როდის უნდა გადასცეს ესტაფეტა ვახტანგ მაჭავარიანს, რაგბი. აი ეს იყო მისი ერთ-ერთი ბოლო სიტყვა. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მდია ხვალ, როგორც მოგეხსენებათ, ბანდონ ჯამლეთ იწება ზაფხულის თასი. მოკლედ რომ ამ ტურნირთან დაკავშირებით ვისაუბროთ, ამ წელს ეს პირველად იმართება. 4 გუნდი იღებს მონაწილეობას. მათ შორის არიან საქართველოს ნაკრები, ოღონ არაურიოთ მთავარ ნაკრებთან, ეს არის საქართველოს 15, რომელშიც შედიან, მოდით ესე დავარქვათ, ა გუნდი, რომელშიც შედიან საქართველოსში მოთამაშე გუნდებიდან დიდი 10-ის მოთამაშეები. ასევე არის არგენტინის ნაკრები ზუსტად იგივე მონაცემებით და იკაური აგუნდით შეგვიძლია რომ მოიხსენიოთ. ესე იგი ლეგიონერების გარეშე, მოკლედ რო თქვა. გარეშე და ასევე ბრაზილიის ნაკრები არის, ბრაზილიის უკვე ეროვნული ნაკრები არის ჩამოსული. ბრაზილიაში საკმაოდ სწრაფად ვითარდება ესპორტის სახეობა და მათთვის ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ეს ტურნირი და არ შეიძლება რომ არ გავჩერდე ფრანგულ პარიზულ კლუბზე რასინგ 92. ეს არის ელიტური დივიზიონის მოთამაშე გუნდი, ეს არის ძალიან დიდი ისტორიის მქონე გუნდი, რომელიც დაარსა 1890 წელს და უკვე რამდენი წელი გამოდის, რომ 128 წლის გუნდი არის. 6-ჯერ იყო ის საფრანგეთის ჩემპიონი და მასში საკმაოდ გამოცდილი და ძლიერი მოთამაშეები თამაშობენ, ამიტომ ძალიან საინტერესო თამაში იქნება. ხვალ ნიხელ მეცხის სტადიონზე 19 საათზე პირველი თამაში გამართება, ეს იქნება საქართველოს არგენტინის შეხვედრა, ხოლო 21 საათსა და 30 წუთზე შესაბამისად რასინგი და ბრაზილია ხვდებიან ერთმანეთს, ხოლო 3 აგვისტოს უკვე შეხვდება საქართველოს ბრაზილია და რასინგი არგენტინა. ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო მატჩი იქნება. ფიქრობ რომ ასევე რომ მიეცემა საშუალება ახალგაზრდა მოთამაშეებს რომ თავი გამოიჩინონ და შემდგომში კარიერული სვლა განაგრძონ და ეს ძალიან კარგი საშუალება არის ჩვენი ახალგაზრდა მოთამაშეებისათვის და ერთობლიობაში და ბატონი არ შეიძლება რომ ამას ხაზი არ გაუსვა. მართლაც რომ ლეგენდარული მოთამაშე რაგბის ეს ბესიკ ხამაშურიძე წურთმის ჩვენს გუნდს. გუშინ გამართა ჟურნალისტებთან შეხვედრა, სადაც იმედი გამოითქვა, რომ ეს უკვე საფხულის თასი ყოველწლიური თამაში, ყოველწლიური ტურნირი იქნება და მომავალ წელს უფრო გაიზრდება მოთამაშეთა სია და ოდენობა. და ვფიქრობ, რომ ეს ქართველი რაგბის მოყვარულებისათვის ერთ-ერთი კარგი საშუალება იქნება, რომ დაუტკბეთ ჩვენი საყვარელი სპორტით. ეს ჩემპიონატი მოგცემს ამის საშუალებას, უბრალოდ ეს ტურნირი მოგცემს ამის საშუალებას და ყველას მოუწოდებთ, რომ აუცილებლად დაესწრონ ამ თამაშებს და მივიღოთ სიამოვნება. ესე შეიძლება ხვალინდელ და უახლოესი კვირის ტურნირს. ჩვენ უთხრებ ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ეს გადაცემა იწერება 27 ივლისს და მეორდება მთელი კვირის განმავლობაში. ისე რომ შეიძლება როცა ბოლო გამეორება იქნება. ეს უკვე ჩვენი სიტყვები უკვე დამთავრებული იქნება. დამთავრებული შეიძლება იყოს ეს ტურნირი. ყოველ შემთხვევაში 3 აგვისტომდე კიდე ჯერ წინ არის ყველაფერი. ამიტომ ყველა მოუწოდებთ, რომ აუცილებლად დაესწროს ამ თამაშს. ბილეთების ფასი მიზერული არის, 5 ლარი არის, ბატონ ჯამლეთ, მე მგონი ეს თანხა ნამდვილად არის იმისთვის, რომ სიმბოლური არის, რა თქმა უნდა, და მივიღოთ. Ну, რა შემიძლია თქვა ფედერაციასთან მიმართებაში, მართლა ძალიან დიდი მადლობელი ვართ ფედერაციის, რომ ესეთი ტურნირის ჩატარება მოახერხეს. მე როგორც ბოლოს და ბოლოს პრეზიდენტი შენი კოლეგა. კი ბატონო, ჩემო. ეს იურისტები რა ხართ, კაცო, რა. კი ბატონო, სამართლებრივად. იურისპრუდენციის ხალხი რა ხართ. ეს იური მინდა. რაგბის ლოგიკური სპორტია ალბათ. რაღაც ეგრეგ. გამდინარეზე. მე მგონი, რომ გიანი ჟერაზესაც ჰქონდა პარალელურად იურისპრუდენციაში გავლილი კურსები.
არ შეიძლება რომ არ შევშერდე თქვენ კისულ ამასთან დაკავშირებით მაძლევთ შენიშნას რომ არაუშავს ჩავარდნა ყველას ქონია მაგრამ ბოლო ჩავარდნება მე პირადად ძალიან ცუდხა სიაზე დამაყენა თუმცა ნოემბერში ველოდებით საქართველოს იტალიის თამაში და ამ თამაში სატესტო თამაში სატესტო თამაში მაგრამ ეს არ არის მხოლოდ აი ჩოულებრივი სატესტო მატჩი ეს გარკვეულწილად შექმნის ამინს და რეალურად რეგბის, რაგბის მამებს, მსოფლიო რაგბის მამებს დაანახებს ჩვენ დღეს რა ეტაპზე ვარ, რა შესაძლებლობები გაგვაჩნია. მინდა გითხრათ და რეალური პრეტენზია რომ გვაქვს. ეს არის ჩვენი იმედი. გვაქვს, მართალია, არ ვიცი ხა ამუკა გორგოძეს და ზირაქ ქიშვილის არ ყოფნა მართლა ძალიან გვეტყობა დღესაც და ფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დანაკლისი არის დღესაც, მაგრამ ფიქრობ რომ იტალიისათვის ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ მაქსიმალური მოახერხოთ, რომ ეს თამაში წარმატებით დამთავრდეს. Ну, ერთობლიობაში, როგორც მოგეხსენებათ, რომ რაგბი უკვე ჩვენი თამაშია, საქართველოს თამაში არის და ვფიქრობ, რომ წარმატებები კვლავ წინა გვაქვს. კიდევ ერთხელ მოუწოდებავ ჩვენს მაყურებელს, რომ აუცილებლად დაესწროს რაგბის თამაშებს, რადგან ეს თამაშები აძლევს მოთამაშეებს გარკვეულ ძალას და ჟინს იმისთვის, რომ უფრო მეტი გააკეთონ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანი არის მაყურებლის ყოფნა სტადიონზე და ბიტუმეტეს საქართველოს მორაგბეებისათვის აქ იქნება უმეტესად ახალგაზრდები ითამაშებენ, რომელსაც უნდათ რომ დაანახონ, რომ მათ შესაძლებლობები გააჩნიათ. გამომდინარე ზემოთქმულიდან ძალიან მოხარული ვარ, წარმატების იმედი გვაქვს და ნახოთ როგორ განვითარდება ყველაფერი ერთობლიობაში. ფედერაციას კვლავ ძალიან დიდი მადლობა ამ ზაფხულის თასის ჩატარებისა. ვახო, მე ერთი კითხვა მაქვს. ჩვენ როგორ ვთქვით, რომ გოჩა სვანიძე, რომელიც არის ჩვენი მეგობარი, კოლეგა, დიდებული პიროვნება, ასეთი დიდებული პიროვნება იყო გიანი ჟარაძე. მე მიხარია, რომ როცა მან პირველი ნაბიჯი გადადგა, სხვადასხვა ფეხბურთს თამაშობს კარგად, თამაშობდა ძალიან კარგად და მის იუბილეზე ვიყავი და როდესაც მეორე დღეს უკვე გადავიდა რაგბის სამყაროში და გახდა გენიალური პრეზიდენტი და სწორედ მის სახელთან არის დაკავშირებული ქართული რაგბის წარმატება, რომელიც ასევე გრძელდება ისევ გოჩა სვანიძის თამადობით. ერთი მითხარით ეხლავთ ერთის და მეორეს იურისპრუდენციის დიდებული მცოდნეები ხარ, შენ მე მეფე შეგარკვი, ხო? გოჩას არ ეწყინოს ეხლა ორი მეფე, სხვადასხვა ქვეყნის მეფეები დაგიძახოთ. გოჩა ძალიან გამოცდილი არის. ხო და აი მითხარით რაში გეხმარებათ ეხლა, აი რაგბიში უფრო უკეთ ჩახედვის ამბავში თქვენი პროფესია. საქმე რაში სამართლებრივი მიდგომა. საქმე რაში არის ალბათ ჩვენ რო რაგს თამაშობდით ყოველ შემთხვევაში მე რო რაგს თამაშობდი მაშინ ამდენად ვერ ვფიქრობდი რომ მე ადვოკატი გავხდებოდი და იურიდიული კითხვით წავიდოდი პირველი განათლებით მე ისტორიკოსი ქართველოლოგი გახლავართ და ხოლოდ მას შემდეგ გავხდი იურისტი თუმცა მინდა გითხრათ რომ ისე ჩვენ პირველად გავიგე სხვადასჯერის არაოლიმპიურ სახეობათა ეროვნული ფედერაციის ხელმძღვანელებმა შენ ხელმძღვანელი ხარ და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი აღმასრულებელი დირექტორი პირველად გავიგეთ რომ შენ ქართველოლოგი აი რაში ეს ესეც უთხრათ ხალხს რომ ქართველოლოგობა ძალიან საინტერესო, მიმზიდველი და აუცილებელია. კი ბატონო, კი ბატონო და გამომდინარე ზემოთქმული და ცოტა რთული კითხვა დამისვით ეხა ბატონო ჯამლეთ, მაგრამ ორივე ეს ერთობლივად ეხა შეყვარებულები ვართ ჩვენს. ეხლა ეროვნული გამოცდები მიდის და ახლა მე მგონი არ უნდა გაგიკვირდეს ძნელი კითხვები. იცით რა შესაქმე, შეიძლება ცოტა სხვანაირად დავსვავ ამ კითხვას თქვენ გახსოვთ რომ რეგბის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნების დროს გარკვეული კაზუსი შეიქმნა. როდესაც არჩევნების პერიოდში ორი პრეტენდენტი იყო, ეს იყო ნიჟარაძე ია და იყო ირაკლი აბუსერიძე, ჩვენი მართლაც რომ უდიდესი კაპიტანი იყო ქართული რაგბის და დღევანდელი პარლამენტის დეპუტატი, ჩემი მეგობარი, ძალიან კარგი პიროვნება. გარკვეულ წილად შეიქმნა იქ რაღაცა პოლიტიკური ორმტრიალი, იცით თქვენ რომ ეს რაღაცა მომენტებში იყოს და აი მაშინ ვიყავი მართლაც ძალიან ამაყი. როდესაც ეს სიტუაცია შეიქმნა, რაგბის შუაში გაყოფის საშიშროება შედგა, ორივე მათგანმა უარი განაცხადეს კანდიდატობაზე, ორივე მათგანმა უფრო მაღლა დააყენეს რაგბისადმი სიყვარული. რაგბისადმი სიყვარული და მხოლოდ ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ეს სიტუაცია და ორივემ თავისი უარი შემდეგ უკვე
გუბატონი გოჩესვანიძე გახდა. ბატონ გოჩა არა მარტო იმ კუთხით არის წარმატებული ადამიანი, რომ რაგბის ფედერაციის პრეზიდენტია და მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა აბედ გაიცნო, მე მინდა გითხრათ, რომ ის ამავე დროს ადვოკატთა ასოციაციის გამგეობის წევრი წლების განმავლობაში, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, რომელიც არისვენებს საზოგადოებრივ საქმიანობით, არის სულ დაკავებული და დღეს მან აეთ თავისი როლი იპოვა რაგბის ფედერაციაში ერთი კუთხით, თუმცა ის აგრძელებს თავის ადვოკატო საქმიანობას და მე ხშირად მინახია ის სასამართლოს დერეფნებში და ერთობლიობაში, არ ვიცი, ძალიან ძნელი მოსახერხებელია ორი რაღაცის ერთად გაკეთება, თუმცა გოჩა ორივეს ერთობლივად წარმატებით ართმევს თავს და ერთობლიობაში ყველაფერი კარგად ვითარდება. მე მქონდა ბოლოს საუბარი როგორც მასთან, ასევე რაგბის გამგეობის წევრებთან, აი ბოლო ჩავარდნებთან დაკავშირებით. მართალი გითხრათ, ცოტა შეშინებული კი არა, დაბნეულები იყვნენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენებათ, ორი მწვრთნელი, დამხმარე მწვრთნელი მოიხსნა, გაუშვეს და ხა მიდის ძიება. ხაზნა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენ მომზადებით 2019 წლის მსოფლიო ჩემპიონატისათვის და ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ჩვენ გვაქვს იმისი შანსი, მე ვიტოვებ ამ საშუალებას, რომ უკვე არა მხოლოდ ორი გამარჯვება, არამედ მოვახერხოთ, რომ რამდენად ჯგუფიდან გავიდეთ. ეს იქნება მართლა ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი ერთობლიობაში და ამ განვითარებით ნახოთ, როგორ წავალთ რა. Да, это было бы вообще ами сошёлებას გვაძლევენ, но მithumetis rato var bato jamlet amiti amashi dartsmunebuli, imtro ძალიან კარგი თაობა მოდის, ეს ბავშვები არიან გენიალური ბავშვები მოდიან, ეს 20 წლამდელებით, შარშანდელმა ჩემპიონატმა გვანახა რა შესაძლებლობები გააჩნიათ ამ ბავშვებს და უახლოეს პერიოდში აი ამ მომავალი წელს. ეს ბავშვებს უწოდებ და ზოგიერთი მათგანი მე მგონი ლომი და ვეფხვია რომ შეხედა. ბავშვია, რა თქო, ტრაქსაქს ეგ მომენტი, რომ სულ მეუნებიან, რომ აი ჩემი შვილი. ისე დრემონდე გაცემაში ჩვენ ლომებს და ვეფხვებს ძალიან ხშირად ვახსენებთ, იმიტომ რომ ჯუმბელეჯავასთან კონტენს საქმე. მე ნოდარბერიძე ვახსენეთ. Не мере Генри Кубрашвили. Эхла рагбис ломებზე და ვეფხვი. Да, მაგისით მომიდა რომ რაგში. ერთი ლომი და ვეფხვი აქვს მისის გახაბასინი. ა და რაგში როგორი მომენტი არის, რომ არ არსებობს სხეულის მის ფორმა, წონა, რომელიც არ მიესადეგებოდეს. აი დაწყებული 9 ნომრით, რომელიც შედარებით სუსტის და დაბალი უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ პოზიციას ესეთი მოთამაშეები ჭირდება, დამთავრებული პირველი ხაზით, რომელიც სხვილ გაბარეტიანი იყოს და მეორე ხაზი უნდა იყოს, რაც უფრო მაღალი იქნება. მით უფრო კარგი არის ერთობლიობაში, ყველა შეუძლია რაგბის თამაში და ასევე მიმართავრო ბავშვები წაიყვანეთ, ათამაშეთ რაგბს. მე აი ერთ რამეს მინდა კიდე გაუსვახაზი, როგორც ადრეს თქვი, ვეტერანთა სამსახურმა თავისი ეგიდის ქვეშ აიყვანა გუნდი არმია ვეტერანების შვილებისათვის. ეს ამ გუნდში ბავშვების წრთნა არის უფასო და ვფიქრობ, რომ ყველა წლოვანების ასაკის ბავშვებისათვის და თაობისათვის არის ღია ამ გუნდის კარები. მე პირადად რაგბი 10-ში უკვე ჩემი ფავორიტი მყავს, ვინაიდან მე თვითონაც გახლავართ ომის ვეტერანი, ეს არის გუნდი არმია და მხარ დაუჭირო და უგულშემატკივროთ რაგბის გუნდს, არმიას. ნეპოტიზმში არ ჩაგვითვლიან, მაგრამ მაინც ბოლოს მე მინდა გითხრა, ახო თენგო კახა, ჩვენ უამრავი მაყურებელი ყავს, ვიცით, გვეუბნებიან და რა და კარგია, რომ ჩვენი გადაცემა მეორდება დღეში სამჯერ, ზოგჯერ ღამის 3 საათზე აჩვენებენ ხოლმე და მეუბნებიან, რომ გაგვეღვიძება და გადავრთავთ სხვადასხვა არხზე და უცებ ხედავთ ჩვენ და კახა ბასილიას. არაფერია ღამი, ჩვენ მოჩვენებები არა ვართ, მე მგონი სპორტული სიახლის მაცნეები და მე მწუდი არ იქნება, რომ ყველამ გაიღვიძოს, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა ნახოს. თუმცა ჩვენი გადაცემა ამ არხზე მიდის ყოველ დღე 7 საათზე. ყოველ დღე. ისე რომ მე მგონი ყველა ნასიამოვნები დარჩება იმის მოსმენით, რაც დღეს ჩვენ წარვადგინეთ და ტელემაყურებელთა შორის არიან ძალიან მრავალნი სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები. მე პირველ ბლოგში მე და შენ გახა ვახსენეთ, რომ ყავს კიდევ ერთი სამწუხაროდ არა მონაწილე ამ გადაცემების ჯერჯერობით, არამედ მაყურებელი, ეს არის თემურ ქურძიგიძე, რომელიც გახლავთ ჩვენი
არა ოლიმპიურ სახეობათა ეროვნული ფედერაციების კომიტეტის გენერალური მდივანი, გენიალური პიროვნება, რომელიც იყო ევროპის ჩემპიონი გუნდურ ჩათვლაში, ახალგაზრდობაში, შემდეგ მრავალი სახეობის დამფუძნებელი, მრავალი, შორის ნარდის, დარსის, სხვადასხვა ოჯახში თითქმის ყველა ჩემპიონი ყავს და ყველა მონაწილე ამ სახეობებში. ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩავარდა, როდესაც ჩვენ ლევან თედიაშვილზე ვისაუბრეთ, რომ ის გამოჯამდა, რომ განგრენა დაეწყო, მაგრამ დროზე ჩაერია ჩვენი მედიცინა, ქართული მედიცინა, ქართულ მედიცინას ყოველთვის ვაქებ. ქართული მედიცინა არის ერთ-ერთი საუკეთესო ევროპაშიც და მსოფლიოშიც. ვინც რა უნდა ისა თქოს, მე მაინც ამას ვამბობ. და სწორედ მას დაემართა ეს განგრენა, მოაჭრეს ფეხი და მიუხედავად ამისა, მოკლედ ყოველ წუთს ფიქრობს რა გააკეთოს. თემურს მხარშემოდგომა ჭირდება ყველანაირად, ორალურად, ფსიქოლოგიურად, ფინანსურად და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ის ორგანიზაციები, რომელთა მიერ ჩატარებულ შეჯიბრებებში ლომის სვლილია ამის ოჯახის, მარა მარტო თემურის, მისი შვილების და მისი ოჯახის, რომ ყველა მხარში ამოუდგება და ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, ყველანაირად უნდა გაუგოთ და განსაკუთრებით ჩვენი ფედერაცია, არა ოლიმპიურ სახეობათა, თუმცა ჩვენი გალაქტიკის ლეგენდის ბერი ხაბედოვის ოლიმპიური კომიტეტის უარს არ იტყვის იმაზე, რომ ამ პიროვნებას მხარში ამოუდგეს. მოკლედ, ძალიან ბევრ თემაზე ქონდა რა საუბარი, მაგრამ ბოლოს მაინც მინდა გახა შენ დაასრულო და კიდევ ერთხელ აცნობო ხალხს, თუ რა საუცხო ტურნირის ჩატარებას აპირებ. ეს ბოლო. იახ, ჩვენ ვემზადებით ბატონ ჯამლე და ჩვენ სექტემბერში გვაქვს დიდი ღონისძიება ოპენ თბილისში, სადაც 15 ქვეყნის 1000-ზე მეტი სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. მე ისევ აქ მინდა ხაზე გაუსვა ირაკლი გვილავას, აი დაუღალავ შრომას და იმ დიდ თანადგომას, რომელიც აი ეს როგორ ახერხებს, არ ვიცი, თუ ძალიან დიდი დეპარტამენტის ხელმძღვანელია და მიუხედავად ერთ-ერთი მათგანია, ვინც წლების განმავლობაში მუშაობს ამ სამსახურში. იახ, არის, მაგრამ სტაბილურად დაუღალავად ყოველდღიურ რეჟიმში აი ამ კაცთან გვაქვს ურთიერთობა და ყველაფერს აკეთებს, რომ ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი, ახლა სხვა სპორტიც ალბათ ესევე კმაყოფილია, როგორ ყველგან არის. არ ვიცი როგორ ახერხებს, მაგრამ ველგან არის იმ მეში ჩვენი სპორტის სახეობა ყოველ შემთხვევაში მადლობელი არის ამ პიროვნების და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ირაკლი ისევ როგორც ყოველთვის ამ ღონისძიებაზე, რომელიც 7-9 სექტემბერს დაგეგმილი, ყველაფერს გააკეთებს, რომ აი ეს ტრადიციული ღონისძიება, რომელიც უკვე და ქალაქის ღია ჩემპიონატი დამთავრდება იმით, რომ ქალაქის მერი კახაკალაძე გადასცემს გამარჯვებულს იმ გარდამოვალთას, რომელიც შენ გაქვს დაწესებული და ჩვენ ვიამაყოთ იმით, რომ ჩვენ ქალაქს ყავს დიდებული სპორტსმენი, ხო, ორგზის ევროლიგის ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი ფეხბურთში კახაკალაძე და არა მარტო სპორტსმენებით მენეჯერი და მე კიდე ეს გავიხსენებ, რომ ჯერ კიდე მაშინ, როცა ის კიევში თამაშობდა და დემეტრაძესთან ერთად გერმანელებს ორი გოლი გაუტანეს, კოტე მახარაძის მიყავდა რეპორტაჟი, მე გვერდში ვიჯექი და მინდოდა რაღაც კორესპონდენციები გამომეგზავნა საქართველოში და კოტე მახარაძემ თამაშის წინ რაც თქვა, ყველაფერი ახლდა, თქვა, რომ ორ გოლს გაიტანენ ქართველი ფეხბურთელები. ეს იყო პირველი გამართლება ჩვენ, მე და კოტე მახარაძე, სპორტულ რედაქციაში პირველ საზმაუს ეძახიან, ეხლა პირველ აღზე ძალიან ხშირად თამაშობდით, დებდით ფულს და თამაშის წინ და ვამბობდით, როგორ დამთავრდებოდა. ჩვენ ვიყავით სულ ბოლო ადგილებზე, ერთი 40 კაცი მონაწილეობდა, იგებდნენ გამნათებლები, იგებდნენ ტექნიკოსები და ჩვენ კომენტატორები ვიყავით ბოლო ადგილზე. არასდროს არაფერი არ გამოგიცვლია, მაგრამ კოტე მახარაძემ, რომელიც მიპატიჟებული იყო ქვეყნის პრეზიდენტის, კუჩმა იყო მაშინ ქვეყნის პრეზიდენტის მიერ, ეს არის განუმეორებელი, ის რომ პრეზიდენტმა მიიპატიჟო სპორტული კომენტატორი და მერე თამაში რა დამთავრდა. კახას მამამ, გენიალურმა პიროვნებამ, ჩემმა მეგობარმა, რომელიც ასევე ფეხბურთის ერთ-ერთი დამაარსებელია სამტრედიის რაიონში, ძალიან კარგად ახსოვთ სუყველას, მან და მისმა მეუღლემ გაშალა სუფრა იქ კიევში, მათ ჰქონდათ ისეთი არსუ ისე დიდი პარტიის, მაგრამ თბილი ქართული ოჯახი, სუფრა გაშალა და აი კახამ რაც უთხრა ჩვენს კახამ, მე კოტემ რაც უთხრა, რა თქმა უნდა, თამადა ის იყო და მოადგილებინ იქნებოდა, მე ვიყავი მოადგილე, ხო, და რაც უთხრა კოტე მახარაძემ კახი კალაძეს, ყველაფერი ასრულდა, უთხრა, რომ შენ იქნები დიდებული ფეხბურთელი, მაგრამ გარდა ამისა შენ გერის დიდი პოლიტიკა
და დიდი პოლიტიკოსება მართლაც გენიალური ორატორი კიევის მერი მსოფლიო ჩემპიონი კლიჩკო და კიევში გაზდილი თუმცა თბილისში გაზდილი სამდრედიაში გაზდილი არავის არ დაავიწყდეს აქედან წავიდა უკვე სპორტსმენი მაგრამ მადლობა უკრაინას მადლობა კიევს რომ დაეხმარენ ნუ პრო დაუსტატებაში და მისი ოსტატობის მაღალ დონეზე წარმოჩენაში და ყველაფერი ასრულდა მე ძალიან მიყვარს ხოლმე კახას რო შევხვდები თვითონ მახსენებს ხოლმე რომ კოტე მახარაძის სიტყვები არ დამავიწყდებაო და დღეს არის ერთ-ერთი გენიალური ორატორი სხვადასხვა ორატორიაზე მინდა თქვა ორივე სიტყვა აქ ოთხივე ვზივართ ის ხალხი რომლებიც რა თქმა უნდა ორატორიაში ვცდილობთ რომ არ ჩავიჭრეთ I am not sure. ამასთან კალათბურთში გაქვს წუთ შესვენება, ხო? წუთ შესვენება 63. 60-ზე 25 წამი რჩება. 25 წამში ყველაფერი უნდა გადარჩე. მოკლედ, ორატორიას და სწრაფ მეტყველების, სწრაფი მეტყველების ნიჩს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. განსაკუთრებით ქალაქის მერისთვის, რომელიც უამრავი სამსახურის ხელმძღვანელებს ესაუბრება იმის შესახებ, თუ რა უნდა გააკეთონ და ამ საუბარს ძალიან მცირე დრო აქვს დათმობილი და მცირე დროში უნდა ჩაედიოს. მოკლედ, კახკალაძემ რო გაამართა ბიზნესი მედები, ამაში მე მგონი ჩვენ არავის არ გვეპარება ეჭვი და გვახსოვს პირველი სიტყვა ბიზინა ივანიშვილის. ერთი წელი მომეცით, როცა ენერგეტიკის მინისტრად დანიშნა კახკალაძე. ერთი წელი მომეცით და მერე მელაპარაკე. ეს კაცი არის თუ არა ენერგეტიკოსი. მოკლედ, ეხლა ჩვენ არა ვართ ის ხალხი რომ კომპლიმენტებს მივყვეთ, ყველა კომენტატორი ვზივართ. კომენტატორი კომპლიმენტატორისაგან იმით განსხვავდება, რომ კომენტატორი ფაქტის კონსტატირებას ახდენს, კომპლიმენტატორი კი ყველას აქებს. ჩვენ ფაქტის კონსტატირება მოვახდინეთ, არა მარტო პიროვნებების, არამედ სიტუაციის, სპორტული შეჯიბრებების და დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ გვიყურებს, თუნდაც ღამით, როცა მეორდება, თუნდაც დილადრიად, ანუ რომელი დროც არ უნდა იყოს. ყველაფერი დამოკიდებულია ირაკლიზე. Тоже когда монтажем сколько бы амас, а როგორ შეახსებს ვიდეო მასალით. დაუშვიდებოდ არა, გახადა. ეხ, მომავალში ხოდრამდე. ერთი კვირით.